Ramșidobisa, dreptul 15 martie, Delis, Roasa, Atida, Otsdat, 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 Sofia Guciavada, Regina Msicu, Elize Vichnebita, Ševet, Tevit, s-a interesat, s-a urmărit, tot ce-i întreba de legat de seama. Sunt zalien, s-a interesat, ca de seama, că o debat, au scos la dar ce-i ce-i întreba, fără și dobiați arma de vodă, bednier, dreski surut. Tilan și dobiți de fasă, el mă cură vlebă, nu-i spălă, și dobiți de bednier, dreski surut. Ca de seama, s-a anunțat, pa, unde se da mogui, ne bice, mă cută, o zept, ha, na, ho, ca, eclesi, o calendar, da, și eu, tot, tu, romul, mi-a nepsi, mă, se nepsi, dresc, mi-a de marfă, de beli, samu, ciclu, eclesi, da, și eu, mă, cu, ca de seama, s-a anunțat, mi-a și eu, bit, ca, ca, tu, nopt, vinic, ne bine, ce, în studiu, este umre, bit, dar, tema, ze, mi-a oprit. Წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მღვდელმოწამე თეოდოტე აღმსარებელს, კვირინელ ეპისკოპოს, წმინდა ქალწულმოწამე ევთალიას, წმინდა მოწამე ტროადის, ღირს აგათონ ეგვიპტელს, 450 იტალიელ მოწამეს, წმინდა არსენს, ტვერელ ეპისკოპოს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით, Upalma daițuas da daiparos sruliat Sakartvelo. Amin. Vădăs gilosab, trevandelit mindanebis, xenebis, dresera, ce eheba, ce ne-ți gada cema, scagat snop, gada cema, s-a anuns, dar e tu unic nebian, ce ne-ți studist, umrebina, zala de ușim de bare, iueris, olat minda, tis pșoblis, hatis, sahelobis, azris, putem să huri de canozi, ira, gandeba, șulișem, obiert de bastudia și sulieri, marhuis, ce sahe pui sau obiert, mod zvartanit. Cada ce mi-s pe ore nați ufrace, heba zalien sa interesul stumari guacole, ba ce este duși stumari kneba, japoneli, cartologi, haiate sotome, romeni sa cartologi, ramden mecuerit ce am uida, ma sa cartologi acus cam ce muli țigni, ca se vedea interesebulia megrulieni și stavlit. Ჩვენი ჟურნალისტი ანანუ შათირიშვილი ლოტბარსა და დირიჟორს ხელოვნების დამსახურებულ მოღვაწეს გივი მუნჯიშვილს სტუმრობდა ხელოვანმა მისი შემოქმედებითი გზის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ეპიზოდზე ისაუბრა და ასევე ბევრი საინტერესო ისტორია გაიხსენა გადაცემის მსვლელობისას ნახოთ ძალიან საინტერესო სიუჟეტს. Ჩვენი თანაწამყვანი, თავისუფალი თეატრის მსახიობი კახამიქიაშვილი ინდოეთში იმყოფება. Პროექტის ქართული კულტურის დღეებში დღეები ინდოეთში, ფარგლებში ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები იმყოფებიან. Უფრო დეტალურად ღონისძიების შესახებ კახას ჩართვისგან შევიტყობთ და რა თქმა უნდა უფრო მეტ ინფორმაციას მივიღებთ მისგან. Fond partnerul საგზაო უსაფრთხოებისთვის დირექტორი ირაკლი იზორია იქნება ასევე ჩვენი სტუდიის სტუმარი, სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ბავშვთა საგზაო უსაფრთხოებაზე და ასევე ახალ სახელმძღვანელოზე, რომელიც აღნიშნულ თემაზე გამოიცა. Იწყება 67 ეტაპი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის მიერ ახლა დაბადებული მესამე და შემდგომი ბავშვების მონათვისა. ნათლობის მსურველთა რეგისტრაცია იწარმოებს საქართველოს საპატრიარქოში 13 მარტიდან 19 მარტის ჩათვლით 12 საათიდან 16 საათამდე. თემასა და სარეგისტრაციო დეტალებზე უფრო ვრცლად ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. აი ასეთ ძალიან საინტერესო გადაცემა გელოდებათ, აუცილებლად უნდა გაატაროთ ჩვენთან ერთად მომდევნო საათნახევარი. Ნახოთ ამინდის პროგნოზი და ამინდის პროგნოზის შემდეგ დაგიბრუნდებით მოძღვართან ერთად სტუდიაში.
საქართველოს ლომნების დილა კვლავ პირდაპირ ეთერშია. დაგიბრუნდით მოძღვართან ერთად, რომელსაც გეგი წარმოგიდგენთ. ნაზალდევში მდებარე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ირაკლი კენჭებაშვილი გახლავთ ჩვენი სტუდიის პირველი სტუმარი. დილომშვიდობისა. მამა ირაკლი, ერთმა დაგლოცო და მშვიდობა არ მოგიშოპლოთ თქვენ. Ჩვენ დედაქალაქზე სრულიად საქართველოს მშვიდობის მეტი ფარავს. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ვსაუბრობთ სულიერ მარხვის შესახებ, უნდა ვისაუბროთ ხელმოკლე გადაცემაში სულიერ მარხვასთან დაკავშირებით. Და დავიწყოთ ჩვენი საუბარი სწორედ ამ კითხვით, რა მნიშვნელობის მატარებელია სულიერი მარხვა და ზოგადად რას ნიშნავს, რით არის განსხვავებული ის ხორციელი მარხვისაგან. კი, ახლა მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ ჯერ უნდა გავმიჯნოთ ერთმანეთისაგან ხორციელი მარხვა და სულიერი მარხვა, მაგრამ ეს მას ანიშნავს, რომ ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად არსებობს ეს, ერთმანეთისაგან გამომავალია. ახლა ყველა ადამიანმა ვიცით, რომ ყველა ადამიანი ქვეყანაზე ღვთისაგან ქმნება შედგება სულისა და ხორცისაგან. ეს იცის ურწმუნოებმაც, მორწმუნეებმაც. ორივე ღმერთმა მის ადამიანს, ჩვენ ახლა მადლობაოფას აღარ გვასწავლია ხო მაიმუნის თავმადლობას. რომელი უფრო მეტია, რა თქმა უნდა სული. ეს ყველა შეუძლია თანდათლი ვიხილოს, როცა ვხედავთ, რომ ადამიანი გარდაიცვლება, მას სული ამოვა, ხორცი მოქმედოა, ხორცი დროებითია. არავინ იცის, თუ რამდენი წელი მოგმადა ღმერთმა ეს ხორცი, როცა იქნება მას სული დატოვებს და ხორცი გვამად იქცევა, მას მიწაში დავფლა და მიწამიწადვე იქცევა. მაგრამ სული როგორც ღვთის ხატება ადამიანში განუზომლად მეტია, რა თქმა უნდა, ხორცე და ის ყოველთვის აგრძელებს მარადიულ მყოფობას. რა თქმა უნდა, სულიერი სული მეტია ხორცი, ყველაფერს შეუძლია დაინახოს. ასევე არსებობს მარხვაც. მარხვა ყველა ვიცით რა არის, მარხვა არის ხორციელი და სულიერი. რა თქმა უნდა, რახან სული მეტია ხორცე განუზომლად, ასევე განუზომლად მეტია და ძვირფასია დიდია სულიერი მარხვა ადამიანის ხორცე, ვიდრე ხორციელი მარხვა. თუმცა ჯერ ვიწყებთ ხორციელი მარხვით და შემდეგ შეიძლება ადამიანი ამაღლდეს უკვე სულიერი მარხვის სიმაღლეზე, რა თქმა უნდა. ეს დროის მომენტია. თუმცა ახალ მოსულებს ჩვენ ახლა ამითი არ ვაშინებთ, სულიერი მარხვა შემდგომი ეტაპია, ყველა შეუძლია მიაღწიოს და უნდა მიაღწიოს, მაგრამ როგორც ვთქვით, იხსიწყება ხორციელი მარხვა. ხორციელი მარხვა რა არის? დღეს რაც აქტუალურია, საკვებთან დაკავშირებული, ჩვენ მარხვის პერიოდში ახლა მარხვას თავის სპეციფიკა აქვს, მაგრამ ზოგადად არ მივითვლეთ ფრინველის ხორცს, არც საქონლის ხორცს, რა თქმა უნდა, არც ადამიანის ხორცს. თორე ზოგი კი ახერხებს, რომ ის ეჭამოს მეორე ადამიანის სულიერად და რძის დაწამს და კვერცხს. ეს არის ხორციელი მარხვა. როცა ადამიანი შეძლებს ამას ღვთის მადლით, რომ აი ეს გამოუვიდეს, შემდეგ უკვე საუბარი თავთავისთავად გება და თვითონაც ადამიანის სული უკვე მდგომარეობაში, რომ შეუძლია გადავიდეს სულიერ მარხვაც, მაგრამ პირიქით არ იწყება. ამიტომ ადამიანებმა არ იციან, არავთ გაცომიერებული, რაღაც ამ იდეალებს თითქოს რაღაც შეხარიან, უნდათ ესე უმაღლესი ფორმით დაიწყო, რა თქმა უნდა, არ გამოძიეთ ხოლმე. ადამიანი უძლურია დღევანდელი დრომით, მე ძალიან მრავალი მხრივ სასტურით არის სავსეთ, ან გავითვალისწინებთ რა ქართულ სამზარეულოს, უჭირს ადამიანს ეს ხორცეული მარხვის დაწყება. ამაში ტრაგედია არ არის. მინდა ყველა დავამშვიდო, ვისაც არ დაუწყია ეს მარხვა, რომ გაუბედოს. ცით ვერ სურვილი აქვს, მაგრამ რაღაცნაირად ბრკოლდება თითქოს, აი მაინც ვერ შეუძლებ, შეუძლებ ეს ღმერთი არ უთხოს. არა, ტრაგედია, თუ თავიდან ადამიანს დაავიწყდება, დაერღვება, ვერ შეძლებს, ეს ბუნებრივია. არ არსებობს ადამიანი, რომ იდეალური მარხვალი უცბად გაიღვიძა და გამოგვეცხადა. როცა ადამიანი შეძლებს ხორციელ მარხვა, ისწავლოს, რომ მას უკვე აღარ დაავიწყდება, აღარც ცდუნდება და აღარ დაძლევს გარკვეული საკვების მიღების სურვილი, უკვე მისი ნებისყოფა მტკიცდება, რახან შეეცადა, რომ აი ეს ხორციელი მარხვა ისწავლა, უკვე ჩვენ ვესაუბრობთ სულიერ მარხვას. ეს პრობლემები დგება, ამდობას და მოველოდეთ. ახლა მაგალითად ვეგეტარიანებს ეს პრობლემა საერთოდ არ აქვს, ხორცს არ მიირთმევენ, არც მომუნდება, როცა ქრისტიანი მარხვაზე დგება, აღსანიშნავს ეხლა იწყეს მარხვას, ეხლა შეიძლება დაიწყოს მარხვა, ამაზრად გადახვას გავაკეთებ. თითქოს არსაიდან ჭყალებში, რა თქმა უნდა, ჩდება სიტუაციები ამ მარხვის დარღვევის საცდუნებები. ადამიანი ახერხებს, ხან ვერ ახერხებს და როცა მოახერხებს, როგორც ვახსენე, უკვე ის ასე ხორციელ მარხვას სწავლობს. თან სულა ესე ვანუგეშოთ ადამიანს, ჩვენ დალოცული ჭეშმარიტი ღმერთი, ჩვენი ღმერთი ესე არ გამოგივიდეს, მარტო ჩვენ არ არის ყველა ღმერთია, ისეც არაფერს არ თხოს ადამიანს, რომ მან ვერ შეძლოს. აი ზოგს წარმოდგენა არ აქვს რაღაცა ტრაგედიულ ტრაგიკულად ხედავს ამ მოვლენას და გონიას, რომ რაღაც ვინმე ან შიმშილს აიძულეს მაიდამაინც, ან ყესი წაუჭერს უგინათური მარხული. ესე არ არის. მარხვა არის ადამიანის პირადი არჩევანი შეძლების დაგვარად, დაიმარხოს, ანუ თავისი გემოთ მოყარეობის გზნობა მარხვა. სადაც საოცარი ტერმინი ესეთი პირდაპირ მნიშვნელობით გამოხატავდეს ამ მდგომარეობას, არც ერთ ენაში არ არის მარხვა, ყველა ენაშია, რა თქმა უნდა, ნათარგმნი, მაგრამ მარხვა უნდა დაიმარხოს, აი დაამიწოს შეიძლება ითქვას თავისი გზნობები, რომ მას შეძლოს ეს ხორციელი მარხვა შეენახოს. და ეს სულაც არ არის ადვილი და სულაც არ არის უბრალოდ ძალიან რთული, ზოგს გონი. მაგალითად ეხლა
religia s-ar da vasa helebs. Acum te-ai clarat, am dat guari marhuis momenti, pro-religie, ce am avut pe bustor, s-rustalul e za secte, s-am izdana, s-i arat o hebe, nadam ia samit. Ai mat, ai sedi, porma, acum m-a gata, zog religia saxo, zis ceasul am de așa ileba, saci mireba, zogan sclis mireba, zogan arat saate bia, arat drebia, asta e zgrevit sartot arctos. Upali geu nevaru, mirti, sota hani, ubrat, arat periodi, tunat zhorție, la ce zhorție, m-a gata, visa, ganitul, toșeni zhorție. Armii cu horcele s-au gândit să aibă romelic, rătulat mosanele bele, organismul este izalit, rătulia, gargolul, șemde, armoșul este nebebs, tamitiu, șezloru, merț, emsahul. Este ulat ara rătulia, eclesia chiar gaza, le-a sangajos, șimșii subralut, scenariul s-a gândit mirtua, imperiuci, de ganitul, totunat, horcele, ce ni tamit, vedeți, ce în scuepa nașii, am zis probleme, ar arma doba, opas, urtheul, ce ni mica, uamra, bosneulia. Omul nu ține să coboare, dar sula să arce. Tu n-ați xorțel mar. Chiar da, dami elma unda ine bus. Ai rol guda să scoate de acolo merom. Tot așa sigmen de cauvi de terti aspecte mi-a văzut senoro. Echla, ce ni organiz visi am avut coboare. Cola șia. Șimșii sărut xosmeri tiro echla arce. Am mar chiar da este. Tu n-a gândit gile bieti mar chiar da. Dar tot să mirit mereu să coboare. Chiar că mai scart o felie că mai tot cad pădri jen. Tot să dana de vada mi-a xorțit da stomaki. Ic agarce sar sădro mai da mai. Xașlam am mirit tu atunci, așa cum pildă, dar nagarșie. Dar am îndată obținut acest program reali. A vedeți că s-a mărcut produsul, magram năchet. Adamiani sur am adăinime, tuti ganiți, s-am simțit văsăru, s-a stat cuvilo văsăru, ce a dus cu el, corșeșt cuvili, s-a nugbari, s-a jumeli. Dar odată năgdeba, atunci cum am dat masagarul. Dar roșiele, bădem naim, răgat s-a adăinime, tutiile simțione băs. Anat sualos maradiul îți scoare vârstele de arsenicle. Do marxu auz sevle piroba, cristian îți scoare băs. Și sara răgat, vigat s-a sunda, vigat și sarunda. Marxu îți neba, iseti vedzvelia. Edman guastavlian, logos tuit sam caros, ce să cheb îți neba radgan, sam caros, cei cu na, pirveli îți neba, u pirveli se gmerț madamias, stori dadam samut, cheșe misa, sema marxuisa. Roza, man uela, scenaris na opis mirtoi suplam, misa garda erti agzalurdu na opis. La când ani îți cheba marxuis, ce stabi, da, zam, la conura, zaneben, kerdot basili diro, rad sar david savit samut, cheșe gahta, ce ni dați misa, da, șemde. Dacă ești mizerzi, cam o devenit mizerzi, na David s-a atins marhua, o da vrunde, da gargul s-a mutat. Mama Irakli, raris, ertuari problema, problemis mizerzi, rodisat u pragmat e buli guax, sadamianeps, horcieli marhua, sulier marhua, stan ședarept. Ai avut amene, zai martie, situația e șansă, ce e naclebat sulier nivart. Ai horcieli marhua, ce e problema, am azgulis cu rumes, sulier e bazia la paraki. Dar harari se strage de nebismieri, n-am duili echimi. N-am duit lecim zgulis, dar urțul nu e chimi. Hoia e chimi, absolut, e tot ce am dat, e marum, urce, n-am dat mie. Sunt marhuis gareșeru. Ai tu ca telicuida, tu ești mirit, mi-ai scorțe, ești nacan. Vrei să odas misi, sami se așteptă, dar tu ești aduili, adresim hela pasie. Urce, sunt ori dre, organismi da suenus, ganit urtos, asit sa cu bisa, gori, o jamtel. Anu, eclesi, s-ar fi sartus, adam, mi-a sărat, mi-a jamtel, ba sam, marhua, pe gitaris. Scorții s-a curnebelat. Trebuie să orice ganituri te-au scorții, scenariul de zomier s-a curnebelat, mi-a revit roman, și ești dus și de grom, plăgeam te la tine scoros. Sulie are problema, trezalia, n-ar mai grăma, tot zic, cer horții, li dan un dadaic, cu sadam e nema, da și mne cu amag de sulie. Ce n-am azi naclem și șobas bani ce. Uprotiti problema, trez, tu n-ați religiul, trebuie și s-a zugat doi bași morți, unde și nu. Ai ac cer de vadam iani. Horții el marhuas, isti au lis, merti și ei ceva, ai zogi am ca tam oscuru, nu e horții să merte, armice, să ai tot marhu, armice, e super sud, ia veu neuro, ce opiaro, ghici, de asta, era ce zgada la ho. Roșem de gai, ce dit cu se sari marto marhu, ai zgorat. Camoțul lui Sakwe, bisracii, ăsta, goniar, oameni, satul meu, ogmerci. Aram stara, ce nu mă gândesc, hoi, brat, gan sulie, maradiuli, ca de sulie, marhuas, de visa obrat, roamiti unda, ce nu ogmerci, tapar, visa, da, adugat misi, inașe, da, satul meu, pot. Ai roca sulie, marhuas, de visa obrat, una gaumidžino, taj magalita, da, aris, horci smerit sodobi, aris suli smerit sodobi. Odatis gasage bi romi, osert magalis moju, ca neha ikit, ha veklesi, cit mezveri, da, pari se veli, sigar, zanen snobili. Uam rau nair gamarte baxami gasbo, derci, tu da va curde, bit nahet, mezveri ari, sert guarat, armo džavus, horcieli, codubi, datur tuli. I smartla cari, salba, tu gasbo, pari se veli, uti tepsru, acebeli, memruše, da, avazak. Am še utkoš, tu gasbo, mezveri, bi hune, da, adamnes, acebne, kutun konebos. Pari se veli, am izgan šorsari, taculi, gam bobsru, Madlova, cum ar avea reset, este tip, da, cebeli. Magramigi, uam vreau să o dăte datul, republicarii sunt lieri, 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 sunt lieri
ჩვენ ხედავთ, რომ აი ხორციელი წოდები სინანულის მეშვეობით უფრო წარიხოს ახთვის წინაშე, როგორც მეზვერე ამბობს ღმერთო მილხინმა წოდების ამას, ჯიხსისიანს და ფარისეველი ამ სულიერი წოდები და დატვირთული გამოვიდა იქიდან გამტყუნებული გადავიდა მეზვერე. ასე რომ ჩვენ დავინანავეთ ხოლმე თავს თქვა რაღაც წოდები შეიძლება არ ჩავდოთ ხორციელად, მაგრამ სულიერი წოდები უფრო საგანგაშოა. უმძიმეს წოდები აპარტავნება, ქედმაღლობა, რაც ამ ფარისეველს ახასიათებდა და განკითხვა, რომელიც არის მთავარი არხი ერთგვარ ჩვენ ღვთის მადლის გადინებისა, ამას ნაკლებად ყურადღებას ფიქსირებს. ამიტომაც არის სულიერი მდგომარეობა, სულიერი მარხვა მეტად მნიშვნელოვანი ვიდრე ხორციელი მარხვა. რა არის სულიერი მარხვა? არის ცოდვები, მაგალითად ბაგის მიერი, გონების მიერი, ვიცით ახლა ეს ყველა ხო, გულის მიერი. აი სწორედ ამას მოგვიწოდეს ეკლესია, რომ მარხვა განამარტოა, რომ სტომაკი დავიმარხოთ, ასე გემოთ ყოველთვის. ადამიანი ვალდებულია, რომ ამარხულოს თავისი გონება, ამარხულოს თავისი ყური, თავისი ენა, თავისი გული. როგორ ახლა? ნა ხელები, ფეხები და როგორ ამარხულოთ ახლა? უნდა დაამარხო, უნდა დაამიწო, აი კარგად რომ გამოთქვა, იმიტომ გული ვიყენებ ამ ტერმინს, არა ვსა შეეში, ინეს ახლა დაამიწო შენი ყურები, რისგან? ცოდის მიერი საუბრის მოსმენისაც თუნებებისაგან, რომელიც ჩვენთან გვესმის ზალუმად. ათასნაირ საშუალებით დაამიწო, დაიმარხო შენი ენა, რომ შენი ენიდან არ გამოვიდეს ბაგიდან განკითხვა, ცილისწამება, შეურაცხყოფა, წყევლა, კრულვა, გინება, ხედავთ რომ არ გვაკლია დღეს სამწუხაროდ რეალობაში. დაამიწო შენი გონება, რომ გონებამ არ მიიღოს ეშმაკის მიერ შემოტანი ცნობილი ფიქრები, აზრები, გულისხმები. დაამიწო შენი გული, რომ არ გაჩნდეს იქ ესეთი ნებები, ცოდვის ჩადენის სურვილი. დაამიწო, დაიმარხო შენი ხელები, რომ ის არ ემსახუროდეს ქურდობას, ტაცებას, ცემას, ტყებას, ძალადობას, ასევე დაიმარხო შენი ფეხები, რომ ის ხოდახოთ ღვთისადებლად ვიდოდეს და არა ცოდვის ჩადენა. და სწორედ აი ეს მარხვა ძალიან რთული. თორემ ხორციელი მარხვა ადამიანს მაინც გამოსცემს, ამას ახერხებენ არარელიგიური ადამიანებიც. ახლა დიეტები დღესთან ძალიან მოდას შემოვიდან, ყველა საოცარს თავისი პირადი ინსტრუქციით მოქმედებს და რეცეპტი და ჩვენ ხედავთ ადამიანები ამას ძალიან დიდ ფულსაც იხდიან და ახერხებენ კიდევაც რაღაცა აი ხორციელის სილამაზის გამო, რომ სხვერპლი გაიღო. ნუ არი უთხან თავიან თავს საკმაოდ ბევრ სიამოვნებას, მარხვა ამდესაც არ თხოვს. და როცა სახელმე ხორცს ეხება, რაც იქნება ჩვენ ახლა ნადიატერი და კარგ 90-90 ზომებში ვიყოთ, ეს ხორცი მაინც დროებითია. და ამაზე ადამიანს ხვებს იღებს, იჭირვებს, უჭირს ძალიან, უარს ამბობს ის ადგილებში წასვლის გადაჩელება, რომ ეს დიეტა დაერღვეს, ერიდება ყველა, იმიტომ რომ ხორციელი ეს შედეგი მიიღოს და სამწუხაროდ სულიერზე ნაკლებად ფიქრობს და ზრუნავს ადამიანი, რომელიც ნამდვილად მარადიულად მოგვაგებს ან სასჯელს, ან ღვთისაგან წყალს. მამა ირაკლი, აქვს თუ არა აზრი ასეთ შემთხვევაში ადამიანმა იმარხულოს ხორციელად, როდესაც პარალელურ რეჟიმში აი ზუსტად აი ცოდვებით არის აღსვლილი? დიახ, აუცილებლად ვახსენე დასაწყისში, აქვს აზრი, რომ ამით უნდა დაიწყოს. პირდაპირ შეუძლებელია მას სულიერი მდგომარეობა და მარხვა მოვიდეს ეს მდგომარეობა. ხორცელი მარხვით იწყება, როცა ეს ღვთისმსახურთ ეკლესიის კურთხევით მოქმედებს. აი არავის თვითმიზანი არ არის ეკლესიის უნდა იცოდეს მაინდამაინც, ეს არ არის საკვების საკრძალვა. ეს არის ადამიანის ძეობილი ბილობის მორჩილება, ძეობილობრივი მორჩინება ეკლესიისა. მარხვა მარტო არ არის საკვებზე ორიენტირება, ცოტა რომ გავაცოთ ეს ძალიან დიდი თემა, მაგრამ ამდენ მინდა რომ აქცენტები დავსვათ. მარხვა ეს არის ერთგვარად ღმერთის ხილვის საშუალება. ამიტომაც არის მარხვის გარეშე ადამიანი ვერ შეძლებს ღმერთის ხილვას. ამაზე ყველაზე კონკრეტულად თვითონ იესო ქრისტე ის ღმერთი ბძარი, რომ ის ხილვასაც ჩვენ მოველით ჯერ შინაგანად გულში და შემდეგ რეალურად, რომ ნათესავი ესე ბოროტი არარაითა განვალს გარნალოცვითა და მარხვითა. ეს მათ გასაგლად რომლებიც არიცო მეწინა წერილს, ეს მანიპულირებენ, რომ არცა დარწერია სახარებაში, რომ მარხვა აუცილებელია, ეს რა თვით რაღაცა ლიკვიდაცია, თვით მაზოხი, ესეც რა თქმა უნდა არის, ისინი არიცო მეწინა წერილს. თვითონ ღმერთმა ბრძანა, რომ ესე რა არის, ნათესავი ბოროტი ყველა ხვდება ვინ არის, ეს არის ბოროტი ძალები, დემონები, ეშმაკები, უფალი პირდაპირ გეუბნება. გასაგებად არარაით განვალს, ანუ არაფრით დაგეხსნება, არაფრით შეგეშვა, ვერ დაამარცხებ გარნალოცვითა და მარხვითა. და ერთ-ერთი წმინდა უკაცრავად ეპისკოპოს ინოკენტი ბრძანებს აი ამ უფლის ნათქომიდან დასკვნას, რომ შეგვიძლია ჩვენ კითხოს და ესეთგვარად ვიგულისხმოთ, სადაც არ არის ლოცვა და არ არის მარხვა, იქ ეშმაკია, რა თქმა უნდა შეგვიძლია. თუ არ განვალს, თუ არ განაგდებ, თუ არ განგიშორება, ესე იგი ადამიანშია. და ამიტომ ეს არის ჩვენთვის ერთგვარად ჩვენთვის გადარჩენის საშუალება, ლოცვა და მარხვა, რომ ის გახდეს შემდეგ ჩვენ ღმერთის ხილის პირობა. იმარხულა მოსემ, იცით თქვენ 40 დღე ხო ჩვენ ესეთი მარხვა არ გითხო უჭმელ უსმენმა და მან ამის შედეგად ჯილდოს ღმერთი იხილა. იმარხულა ელია წინასწარმეტყველმა და მან მას ღმერთმა ჯილდოს თავისთავად გამოუცხადა, მაგრამ ღმერთი იხილა რაღაცა ძალიან მცირედი ასპექტით, რომ თორემ ადამიანს არ შეიძლება ღმერთი იხოს და ცოცხალი დარჩეს. იმარხულა თვით იესო ქრისტე, ვიცით თქვენ. დიახ.
Titon maskin ar ჭირდებოდა მარხვამეთ მოგცა მაგალითი ნიშანი ვალდებულება რომ უნდა ვიმარხოთ. Ეხლა როცა რჯულის მომცემელი ღმერთკაცი ღმერთ იესო ქრისტე მარხლოს უკვე რა შეიძლება როგორ შეიძლება რომ არ იმარხოლოს რჯულის აღმასრულებელმა ადამიანმა რა თქმა უნდა აუცილებელია და ამიტომ ჩვენ გვევალება რომ აი ეს მორჩილება ეკლესიისა ჩვენ მესული საკეთილდღეოდ შევასრულოთ შეძლებს და გვარად რომ შევძლოთ ღმერთის ხილვა და მისი თაყვანისცემა. Dar როგორ შეიძლება მამა ირაკლი ახლა თქვენ საუბრობდით იმაზე რომ ან როდესაც ადამიანი სულიერად წრთნის თავის სულს ხომ ან სულიერად მარხულობს ამ დროს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაცდეს მის ბაგეს ცუდი სიტყვა ხომ ან ადამიანზე ცუდი ზოგადად და არ უნდა განიკითხოს და ასე შემდეგ რაც ალბათ ზოგადად ძალიან რთული შესასრულებელი არის იმიტომ რომ შეიძლება სრულიად უმნიშვნელო რაღაც თქვა და ეს აღმოჩნდეს ცოდვის წყარო შენთვის. Და აი ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, რა ლოცვები უნდა წაიკითხოს, რომ დაძლიოს ეს სულიერი თვალსაზრისით და იმარხულოს და ეს პრობლემები აირიდოს თავიდან. Დი ახლა რა საინტერესო შეკითხვაა ხა ვინმე მისი არ გაიგოს რომ მეტა ესე იყოს რომ აი მოდი ხვალდან აღარ შევცოდა, დღეიდან იყოს აღარ შევცოდა, პირით ახლა მართლა ბოქლომს ხო ვერ დავიდებ. Ეს ძალიან ძნელია ხა სულ დაუყარავდე და ესე მიუხედავად იმისა, რომ ღმერთმა შექმნა ადამიანი, რომ ენას ორი ზღუდი აქვს, კბილების და ტუჩების, ორივეს ისე არღვევს და გამორბის წირო ვერ აჩერებს ადამიანი, ხო? ეს ძალიან ძილია საკუთარი ძალებით. აი ამაში მარხვა რატოა ხორცელი აუცილებელი, ესეც გავმარტოთ, რომ აი წმინდა მამები მარხვას უწოდებენ ერთგვარად სულიერ გაზაფხულს. Და ჩვენ ულოცავთ ხოლმე ხა გაზაფხულიც არ დიდი მარხვა განსაკუთრებით, ერთმანეთს ულოცავთ, რომ აი გილოცავთ მარხვის დაწყებას. რატომ? წმინდა გრიგოლ გაწვიდა ბოდუკასა და გაბრიელ ქიქოძე ქართული უდესი წმინდანი და მოძღვრე ღვთაბარი აი საოცრად გამარტავს რომ მარხვა ხორცელ მარხვა ადამიანის სულში აღვიძებს ყველაფერს იმას რაც სათნო ღვთისათვის პატიოსნება ზნეობა სიწმინდე კრძალულება ხორცელი მარხვა და ამ დროს სული თავისუფლდება როცა ხორცელ მარხვათან დაცულია და თავის შემოქმედისაგან მიუტვის ანუ ხორციელს საკვების მირთმა პირდაპირ კავშირშია სულის მდგომარეობასთან ძნელად წარმოსადგენ იგივე მამა გაბრიელი ბძანებს რომ კარგად გამაძღარმა ადამიანმა რომ ლოცვა და მონანიება შეძლოს. განა ისე არის თუ ვინმე ეს არ გამოუცდია ძნელად დასაჯერებელი სცადოს, აბა როცა დანაყრდება ზომაზე მეტად ან მიირთმევს დასალევს რომელ ლოცვაზე ლაპარაკი, რომელ ცოდვაზე ცვლილება რომ მაქსიმუმ თუ ძილი თუ მოუნდება ბოლო ლუარსაბი შემთხვევა გვაქვს. ამიტომ ხორცის მარხვა ერთგვარად სულს ხორც შეაჭირვებს, ამსუბუქებს და შემდეგ სული ძლიერდება. ნახეთ როგორ ამბობს წმინდა იოანე ქრისტიანი ხორციელი მარხვა ხორცისა საზრდელია სულისა. სული ეკვება სწორედ როცა სულიერად ადამიანი ძლიერდება, როცა ხორცს ერთგვარად შეაჭირვებს, უკვე სული ძლიერდება, მტკიცდება და ის ახერხებს ღვთისმადით რადულად რომ თავი შეეკავოს ამ ცოდებისაგან. ამის გარეშე შეუძლებელია, ამის გარეშე წარმოუდგენელიც კია. და ამაზე სამწუხაროდ აი ქრისტიანები შეშინებულები არიან ზოგი ესეც უნდა მინდა აღნიშნო ვისარგებლო შემთხვევით რომ აი მარხვა რო იწყება თუმცა ყველას ჩვენ ინდივიდუალურად ვაზიათ მარხვის წეს თუ მას პრობლემა აქვს მე სამედიცინო ხომ აი მეშინია მარხვა რო დავიწყო რომ ლეიკოციტები არ დაეცეს გემოგლობინი არ შემიცდეს ეს რა თქმა უნდა ძალიან არასერიოზულია ეს წენის საკითხია პირიქით პავლე მოციქული ბძანებს რომ როცა ადამიანის გარეგანიო იხწნება და სუსტება შინაგანი ძლიერდება და უფრო რახლდება გარეგანის გულისხმობს ხორცის და შინაგანი სულიან მდგომარეობას ამხელაც რომ მარხვა არ მოგეთხოვა მაგრამ როცა ხორცი გარკვეულზე შეჭრება კი უნდა გვეშინოდეს პირიქით თუ ღვთის მადლით თუმცა ეს არ შეიძლება ვიღაცამ გამიგოს რომ თვითურჯულობა გამოიჩინოს და მარხვის წესი დაიწესოს და ეს რამე რა თქმა უნდა არა მაგრამ სულ მცირედის კი როცა ხორცი მოუძოდა მარხვისაგან სული ძლიერდება ესეთი კარგი მაგალითი ერთხელ გვაჩნდა არ დამაზდა სასულიერო აკადემიაში დიდებული ლექტორი ყავდა ესეთი მაგალითი ასკეტიკურ მამებიდან ესეთ ბუშტი შემოიტანა ერთხელ ლექციაზე გასაბერ ბუშტი ბავშვს რა ხდა ახლა ზემოთა მხარ ეს არის სული რო წარმოიდოდა ქვემოთა ხორცი სული თავში უნდა იყოს ესე უპირატესი და ერო შევწავდოთ ბუშს მოუჭირა ხორცი ანუ ესე ქვემოთ ხელი მთელი ეს აი რაც იყოვაში წავიდა ის გაიბერა სული როცა ქვემ ზემოთ მოუჭირა ქვემოთ გახა ჩვენ არ მიხვდი თავი და დასგულის ხო და მაგრამ როცა ხორცი ცოტა შეაჭირებ მთელი ჩვენი ძალები ენერგიები სულში მიდის ზიადა სულს თუ შეაჭირებ და არ იმარხულო ცოდესგან თავს არ მოედირ გადახსერებას არ იტყვი მე ხორცი ძლიერდება და ხორციელად დანაყრებული და მცხოვრ ადამიანი ვერ შეძლებს სულიერ ესტაბეტას წაუწყოს გამორიცხულია და ზომარხვა გვასწავს ასე ზომიერებას. ეხლა მამებს მაგალითი მოაქვს. მოკაცად არ გამომდის ცოტა შეეწყო რომ სანა ვინმე წარმოუდგენია ეხლა რომელი უფრო სწრაფად დარბის ესეთი მარდი ირემი რომელიც ცოტას ძოვს თუ მაგალითად ძროხა და კამეჩი.
citirat de aprinoză, sota sirtme, zai, uite, ce ai o subuchie, da, hai și de aprinoză. Dar n-a carebuli, Adamiani, Horcel se dam, zim de baha, ulas gama gustia, Horcel se agobi, Gabriel, magaz, zilat, mosa ne levelie, ho, Adamiani, Horcel se susa, se go ram zim, se uz levelie, romis man, ramis suder, hoadze, epicroskis. Am tot meclesia, gurice, sunt mimani, ce-o, prioritate sus, romas și zlos, tavisim, movale, saxule, baru, ganahudes, ganic mindos, Ruhtisi satrum gomarioba, tavisavši gamuzardos. Mama Irak, baușev zamindar, i-a fost rodidanaris, șesad zlebeli, ai monatulis, șemdek, ube, baușev ma, marhua daicon, șesad zlebeli, bașev guliscum, gratma, unda, ahtumas, rom, raitavisun, maturas, niște nu-s marhua zorat. I-a fost regalis, e githo, este schanda, hanura zomani, șehedul, dorge, rothaz romani, datas romani. Marhua, uite, da, se scrie, uite, arari, ragața mai domeț, e grăsit, da, zaleban, modhona, ragața directiva. Bitul este să se facă în bauș și să unde a fost. Dar când a recomandat Rebulia, Sasurvelia, Rațmale, mi-a tocat Esmaran, Ola Daușobelia, Șabulov, Gasa, când mi-a dat cuarul, Anginator, Gahta, cu așuidice, Lizda, Razai, Reses, Ricu, Arut, Saidanda, Ehla, Modi, Abertiari, Marhulod, Eshulit, Mod, Eses, Rame, Gamorit, Huli. Varișem, Huevido, Tvinare, Vizida Nicolozi, Tvidovi, Dane, Marhulod, Mares, Gamona, Clișem, Huevido. Roca Bauši, Titon, moi suveri, Cer, Marko Taricka, Bautietoba, Mozgorta, Genunda, Jero, Seklesi, Žahata, Rošobelma, Mises, Iradi, Magaliti. Zogusno, Mlocobi, Verdavac, Kebi, Neuvnevenda, Narizjareba, Šenga, Geteda, Bauši, Automaturat, Iscauli, Samosoca, Murcu, Negare, Mošiz, Debahutis, Madli, Mokmedio, Zata, Eskvalapeli, Zaredan, Martiva, Zalijan, Unebelota, Zalijan, Pakizat, Geteba, Iscero, Zemlje, Zalebi, Dazavis, Gareš. Roca Bauši, Miečujeva, Cer, Eklesi, Sierus, Taina, Hausno. Deda Lotsulovs, mama Lotsulovs, mama Titi Dator, tu acolo, mama Lotsulovs, după medi, da, mergi unde s-a putut magalice, ce mi-a dat caro, meti upro, magalice, mă ducem așa, ulia, pauș, interes te bam, Lotsulovs, Titonac, tag, ce e gitro, mere, ce e da, sunt, e guși cu ona, sau bari, ahsare baze, vermovi, cu anerti, ce mi-a ucis, ahsare ba, arunda, ieșinia, tare, atare, roda, e nahaus, va, cara, pe trage, gulia, arida, Marti o șen nahaus, tu gura, bar, bahsa, ori, idri, kec, tu adolari, scoși, mihto, va, cara, pe risașini, arida, nu napsar, Voiam să arăt să dau ușa, să spun. Asta e marhua, să rotați mozgvartan, mova, da, iskem și vașuidic, șelevar, va, hlaris, arari, mai dăm, zic, lisem, ces, iar da, do, directiv, am dor, so, ormoza șuidic, ar da, ar marhulos, ar da, odhoza șuidic, ar marhulos, ar unda. Tot samo unde, va, da, mozgvartan, mova, ce, nu, atunci, onda, mat, ședevi, da, vedem, marti, marhuas, uca se odhome, se odhome, va, man, unda, mokce, ce, nami sa șoleba. Ma, ba, șuidic, marhuar, ma, sa zgaciniia. Dar dacă argeros, scoate și oris, mi dau niște malo, barmețum, trebuie să-mi dau momoali tauba, momoali sunt momoali tauba, pat, ai reușit, e cu sibat, ești tu gamut cam în suvis. Ce barți este nici real, marhumara, ai șoblos, nu am avut stand, nu gui cu anerum, marhua David s-a atras. Aha, țarul ți-mi imbazu, argi mi imbazu, el o vaiz. Dar mai trebuie un nevit homerum, ad cum am dat, ceva tip aras, că e marto, dar mi-a pierdut este ceva, că te dau, bat, beuri mă zgariu, ai am trebuit și șeicavi, tavi, tkvileuli sagan. Sagheci de zini sagan. Ești bauș, ești sucis, dar abstavaria, telefonii sagan. Și în toamă, șeți de pe un nevi, ai colat de dizi, sa cum e gari, dacă tu mergi să mă lobit, i sa mă șeți, ha dacă ne ergeva cum au zis de bat magram. Vei da mereu, ga iz de bat, ati tu nas mi hte barum, horci sunt nagrzelos, zi sa zmara. Ești colat, mă mă lisi tabie. Raga se doneze, una e mărcă. Mere, ha dacă ne se vehum revi, cum revi, ha, șeni cristiani, ho, ha, rugi, am hela, gogu, ha, am hela, bici, ha, na, hei, șeni vazire, pata, ciule, vi romoc, au tese, Am chelat horos, gecadreva, îmi s-a văzut. Ahora mi-e dîdivar. Cu dîdivar, chiar ceva unda, mă îndoamnă cu tine. Mete mădli, mete sargerele, mi-e greu cu tine să gă. Atunci când șezi de bici de guvernat, da, caram stărm, tășeile ba, viața ne picros, mai da mai este. Șoam tchod, băușteștă, văciuștă, agăsindat, zaprat, marcuș șezile bici. Zalen dîdi mădloba, mama ira că s-a interesat să obrusti, să se vede zalen dîdi mădloba, ram mă cherchete, i caut ce anistodi istu mari, dar am știut obiți. Acurabil, Ševakhsene, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო, ნაძალადევში მდებარე ივერიის ხოლოწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის ფუნდამენტური დეკანოზი ირაკლი კენგევაშვილი. 9 საათია, მოდით ახლა ერთად აღვნიშნოთ ღვთისმშობლის ლოცვა და შემდგომ დაგებრუნდებით გადაცემის სტუმრებთან ერთად საინტერესო თემებით ასე. Yeah.
amau chveno romeli khart satashina tsminda iqavn saheli sheni movedin supeva sheni iqavn neba sheni vitartsa satashina egretsa kveqanasa zeda puri chveni arsobisa momet chven dges da momiteven chven tananadebni chvenni Vitarța ჩვენ miutevept tanam depta mat ჩვენთა da nu შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. Რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ძლოს ჯასა შენსა. Რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემო. Რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული, და იხარებნენ ძვალნი დამდაბლებულნი. Gare მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაინ ჩემნი ახოცე. Გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. Ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისა და დამამტკიცე მე. Ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდე სენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. Რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეტირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. Upalo dideba shen da gadarchine da gamtliane sakartvelo. Upalo dideba shen da gadarchine da gamtliane sakartvelo. Să-ți mi-a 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 să
იწყება 77 ეტაპი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მიერ ახლად დაბადებული მესამე და შემდგომი ბავშვის მონათვლისა. ნათლობის მსურველთა რეგისტრაცია იწარმოებს საქართველოს საპატრიარქოში 13 მარტიდან 19 მარტის ჩათვლით, 12 საათიდან 16 საათამდე. რეგისტრაციის მსურველებმა თან უნდა იქონიონ მშობლების პირადობის მოწმობების ასლები, ჯვრისწერისა და ქორწინების მოწმობების ასლები. Შვილების დაბადებისა და ნათლობის მოწმობების ასლები. Მოსანათლის ორი ფოტო 3-4-ზე დაბეჭდილი CD დისკით. Საკონტაქტო ტელეფონები 593-90-08-10, 558-75-11-59, 593-46-45-71. Დავრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის სტუმართან ერთად, სიამოვნებით წარმოგიდგენთ მას. გეტყვით, რომ ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ იაპონელი ქართველოლოგი ჰაიატე სოტომე, რომელიც საქართველოში რამდენიმე კვირით ჩამოვიდა, მას საქართველოზე აქვს გამოცემული წიგნი და ასევე დაინტერესებულია მეგრული ენის შესწავლით. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოუწოდებისათვის. Ძალიან საინტერესოა, თუ თავიდან როგორ დაიწყო თქვენი დაინტერესება საქართველოსი ქართული ენით. Ან რამდენადაც ვიცით, თქვენი პედაგოგი არის იასუხი როკოჯიმა, რომელიც რამდენიმე დღის წინ იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და მისი შთაბეჭდილებების შესახებაც ვისაუბრებთ და მისი გამოცემული წიგნების შესახებ. Თქვენი დაინტერესების შესახებ გვინდა ახლა რომ შევიტყოთ, თუ როდიდან გაჩნდა ეს ინტერესი საქართველოსა და ქართული ენის მიმართ? იახ, გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ჩემი ინტერესი დაიწყო 2009 წელს. იახ. როცა მე ვიყავი უნივერსიტეტში, ჩავრიცხე რა უნივერსიტეტში და ოღონ რუსულ ენას სწავლობდი ერთ-ერთ უნივერსიტეტში. დიახ. მაგრამ ერთმა პროფესორმა ალბათ დაეზარა ლექციის წაკითხვა და სამაგიეროდ ქართული ფილმი გვიჩვენა. დიახ. ეს იყო თენგესაბლადის მონანიება. დიახ. ხო და ნუ მე პატარა ვიყავი რა, ანუ 19-ის ბიჭი ვიყავი და там фильмы ხო ისეთი ძიმე ფილმია და სინარსობრივად ცოტა ვერ გავიგე, მაგრამ ეს ფაქტია, მაგრამ ნუ მაინც აღმოვაჩინე საქართველოს. დიახ. თუმცა ლექტორს, რომელსაც თქვენი თქმით დაეზარა რომ ესწავლებინა ასე თქო რუსული ენა, კარგი საქმეც რა აკეთა იმ ხო ქართული შეგასწავლა. კი ბატონო, ზუსტად. ინტერესი გაგიღვივა ყოველ შემთხვევაში. შემდგომი ნაბიჯები როგორი იყო და როგორ დაინტერესდით ქართული ენით და როგორ დაიწყეთ მისი კვლევა და წიგნის შესახებაც გვინდა აუცილებლად ვისაუბროთ, რომელიც თქვენ გაქვთ გამოცემული, თუ რას ეხება იქ. და ეს ფილმი ნახე 2009-ში, ხო? ანუ მე როცა ვიყავი პირველ კურსზე და მეორეზე როცა გადავედი ჩვენს უნივერსიტეტში ჯერ კიდე მუშაობდა აი ეს იაპონელი ქართველოლოგი იასუჰი როკოჯიმა და ჰქონდა კვირაში ერთხელ ქართული ენის გაკვეთილი. ხო და მასთან ერთი წელი დავდიოდი გრამატიკა ვისწავლე, მაგრამ მარტო გრამატიკა ვიცოდი იმ დროს რა, ანუ სასაუბროთ ისეთი არ პრაქტიკა არ მქონდა. ხო და მე მესამე კურსზე რო გადავედი, უკვე გადავწყვიტე რომ ჩამოსულიყავ საქართველოსი და ერთი წელი აქ გავატარე და გარკვეული პრაქტიკა აქ მქონდა. რამდენად რთულია ქართული ენის შესწავლა და რა დრო დასჭირდა თქვენ შემთხვევაში ქართული რომ საფუძვლიანად კარგად შესწავლა? Ну, рави, ехла, ано. Так что, а там ртули грамматика, если это интересно. Грамматика сакма ртулия. განსაკუთრებით აი ქართული ძმნების გრამატიკა არის რაღაცა ძალიან საშინლად რთული. და ეხლა მე-12 თუ მე-13 წელია რაც ვსწავლობ და ეხლა ვსწავლობ სხვათაშორის. რა შეეხება წიგნს, წიგნის შესახებაც რომ გითხრათ, თუ რას მოიცავს ეს წიგნი, როდის გამოეცით, რამდენად არის დაინტერესება ამ წიგნის მიმართ და ასევე ვისაუბროთ ფოლკლორის ცენტრი თქვენთვის გამართა შეხვედრა და ამ შეხვედრის შესახებაც რომ გითხრათ.
ce-mi trebuie niște amoiță, e chiar ianuarie. Te? Satauriț, tota iset satauri termine bien. Postcolonialuri, ecocriticismi, cartul ahal literaturași. Anu, trebuie să evitane iseti analizi, iseti ca mimochilva. Romit, magalitat, Ilie Ceaușescu, Cația Adamianze, an Mgzaurist Elebze, ASV, Vajab Șavelas, Cuez Mucamelze. Acum, tot, anu, literaturul, teoriis, tual sadrisit. Dar am de gând că mă uitui a interesi, am zic, mă da interese. Ce mi trebuie gândi, Romit, eheba cartul literaturas, dar zogadat, Sakartvelos culturas, da, anu, sametsniero, da, akademiuri gamotsema, da, es memgoni Japoniashi pirveli tsignia, romelis ase vrtslat ari ganxiluli. Ai ertia, tkventvis utsqo enaze, kartulat isaubrot, da meore aseve meore sakitqia, es tserelobit gadmotset da gamotset is tsigni razets akhlos saubrot. Ai am shemtkhovashi am sirtulebzets minda kitkhot, randomnat rtulia kartulat damtserloba da shekhna tsigni da iqo tsignis avtori. Uțcoeli, japonezi, zandevit, schoai naze, șefna, da se tidi, zigni, da, ta naset, nici tolomanda, zalian, s-a interesat, nazarmoi, pe ce ehot. Ce mi se gândi, arogos githarit, academiuri, anudis, academii, zigni, da. Șarșan, in David, s-a doctorat disertația, în japonezi, naze, Tokyo Universitate, și, dar acum, da, radgan samet, nieroa, aramarto literaturului textisa, aramet, ai magalitat statie bis, vigata levelis sametsniero tsignis khounda tsamekitkha da es tota ara martivi sakme iqo magram maints zaintereso iqo da bolomdes davasobde garda imisa ro tken universitetshi astavlit japonelebs kartuls garda imisa kide universitetis garit qavt tken tsalke kerzo mosstavleebi romlebits arian zainteresebulebi kartuli enit khom dzirtadat rasakze ari saubari da rats dro gadis upro da upro metat izens tu ara sakartvelo popularizatsias japoneli khalkhis sazogadoebashi. Mă ehla vnușav vastavli universitetshi, shedarebiti literaturis imaši kabinetshi mimartlebaze da da magitom tota teoriuli sapuzvelze vastavli. Da erti ori gakvetli mainc kartul literaturas vehebit ra. Da garda amisa kerzo imaši კულტურის სახლში თუ ცენტრში მე ვასწავლი ქართულ ენას. ოღონდ არა სტუდენტს რა, უფრო დიდებს. ანუ ასაკით 30-დან სადღაც 60-მდე რა, თავისი ნებით ვსწავლობენ. და უკვე მესამი წელია რაც ვასწავლი ენას და უკვე თითქმის ბოლომდე გრამატიკა გავიარეთ და ახლა რაღაცა ტექსტებს. Da, da, interesează rarism, atian, tavari mizani, am cartulie, nișe sau lisa, isroma interesează ce am avut în sacartoloșii, uproahlos, gaiți, nu nicio tradiție, nicio scuhană. Zox magalitat, interesează istoria, zox cultura, zogi, n-am copia, da, i se moe, zona rol. Da, scuha, motivația act. Folclorist centri, șehodra gai marta, rogor scuit da, nici ne tuc, da, ansambli rustauit, zande boda Japonia și cointanerte, toria te stramit, els, da, gastroli, arati, concerte, goni ormut, da, ori concerte, gamar te stuart, te bida. Am nis șesehebat mindo da, rom, guet qua, rom, bantoni, anzori rom gai xenot, imd, rom, astan, cuen, gidro gau și recondat, da, rogor gai xenot, dit, baton, anzors. Ansambli Rustavi ჩამოვიდა 2018-ში და როგორც თქვით მთელი იაპონია ვიარეთ რა. Да, მოიარეთ. Ხო. Ну, 40-მდე კონცერტი გქონდა და სულ ბატონ ანძორთან ერთად მეც ვიყავით. Ანუ როგორც თარჯიმანი. Და სხვათაშორის 2019-ში რაგბის მსოფლიო ჩემპიონატი ჩატარდა იაპონიაში და მაგ ქართველ ვიჭებთანაც ვიყავი.
unde rat șeheba baton anzors, ai Japonia s-a dat sacartul șoris urtietoba, ciamocalii bebulia, sabciota periodidan. Imdros rat cum am dat internetit ar vconda, da, magra mai tragata gafsi urtietoba, ihoda. Sakartvelos pirveli sahe iqo da aris batoni anzori. Da, ikat skhvata shoris Yaponiashis erti momghelari jgupia gundia, romesats khvia Yamashiro gumi da asruleps kartul khalkhul simghereps. Da, akidan gamomindare kargi urteba koniat. Ai tu eram din atacuri de așteptat, rom este un rost. Sacartolos dar are și scansar cu trebuli, riscamos sacartolos e diuarda. Are și idiosit cu aze musicaluri, nătarmoi bebi, sacu bebi tundat, adgile bebi sacartolos. Ai rari spunetis că morce uli cu aze. Eram din atacuri de așteptat, așa e mult zauro, bă sacartolos cu trebuli. Am jamat ai pandemia, mă gândi morcea da. Etat și etchel, an orice semidria ce am osula. Da, nu, primul lixi max saclio, anu, ai masale bi magalitat. Da, saclio bi masale bi romeseț. Biblioteca și magalitatul. Mi vdi va forme. Magram, gardami sa, ai ac zambebri, scoata scoa regiune psi, megobrebi mcaf. Da, megobrebi sa nahavadat ce am vdi va. Radom gada tkvite et megruli enis shestavla. Imiton gada tkvite rom me ai Davitsavi disertatsia, kho? Tsignits gavakete. Da me mgoni kartuli bolomde ki ara. Nu garkvel donemde vitsi, kho? Tir. Kho da ragats akhali siakhle minda vipovo da nu megrelebi kho sakartveloshi bevri tskhoroven da. Tir. Ragatsa komunikatsia mindo da ra. Dar tot așa interesul cu ei cine va iti smegrulii. Da, unde aici? Dar ești tu ca chestia asta tu jerem zade bicii mi se trăm. Ai gamut semroba artanuji, eclă a câteps enebis popularizatias. Ucoi guac sahem zvanel an tweet masabla beli, kide guac aramat ratmanda smegrulii aramet suanuris da lazuris. Da, șarșa octombrie, ai gamut semroba mica câte ai am enebis curse, bine, online i-o da, mezeritat ehla Japonia și scobrob, da, magiton, anu fizicurat, ac verbi ca magram, sabed nierot online i-o da, Japonia, da, mi vine monatele opa. Da, o trituie online, salopti, megrul enas. Sau mă rog, e mai bine să se hebat strong, e trat rogoriat, cu insa, mă rog, e mai bine, ar isa da sa huli mizanic, e de vertic de mușa opt tuara, care da im se arma, ha megrul salopt. Kibatul. Ide o homar ga cu da, da, e mai lip, ca tigi vestu anuri și este la azuri. Irvel Lixi, Minda, Gadav Targum, Nocemit, Siguni, Kartulat, am jamat Marto Japonura Darista, Magdom, Minda, Gadav Targum, Noda, Galumova Kartuloda, Minda, Tkent, Agakit, Hot. Da, ide Ratmanda Megrulis, Avla, Anu Sinandvileși, Megrulis, Ada Svanuris, Ertbașat, Stavla, Tota, Armond, Gemiriam, Babioda. Cer megrulii costă. Oda, ai asete gegmebi max. Dar mă temem să scrisurăm. Stai, madlova să mă găsesc în timp să te scrisurăm, gamu na hed. Dar mă temem să scrisurăm. Madlova. Madlova. Cu anki și ca să intrăm, să dăm stumă regafta, tieponeli, cartulologie, haia de sotome. Marcelet, gata, ce mai sunt jurnaliste, iar nu șati reșuli, lot bar să da dirijor, ca un nebis, dam se horobă, mă gazez, ghivi mungișul stumrov, da, helovar, mă misi, șemok, medebitic zis, ertert niște la un episod ze isa obrada, se ve, beuri sa intereso istoria, da, exena, ne-a hotat, dar nu șati reșuli, smerul za debuli, si užeti de stumrov, te-a ertert, dar ibun debit studiaș. Arat, stau, bila, erti. Thank you.
ჩანახატიბად. დავიბადე თელავში და ჩემი პირველი შეხება ესე იგი ეკლესიასთან მახსოვს ძალიან პატარა ვიყავი, ალბათ 4-5 წლის, როდესაც ბებიაჩემს ხანდახან დავყავდი ხოლმე თელავის ღვთაების ეკლესიაში. ეს არის ფერისცვალების ეკლესია, რომელსაც თელაველები ეძახიან ღვთაების ეკლესიას, ძალიან ლამაზ გორაკზეა მაღლა ზევით და აი იქ ესა. Ну, мере, რა თქმა უნდა, სკოლაში წავედით და ну, машинდელი სკოლა ათეისტური იყო და машин არც ეკლესიაზე გველაპარაკებოდნენ, მაგრამ მე ძალიან კარგად დამახსოვდა მეოთხე კლასში ჩვენ გავიარეთ თავდადებული ღვდელი თეოდორე. კლასის ნაამბობი ძალიან კარგად დამამახსოვრდა აი ეს ღვდელი, რომელმაც გაბრიელი აზიარა აი ამ სავლას, თუ შეიძლება ითქვას. ყოველთვის მქონდა ასე ვთქვათ მოთხოვნა, რომ ქართულ ეკლესიასთან და ქართულ გალობასთან ყოფილიყავი უფრო ახლო და უფრო პრაქტიკულად შემოქმედებითად ახლოს. Ну, რა თქმა უნდა, მე მანამდე დიდი გზა გავიარე კონსერვატორიაში, დავამთავრე კონსერვატორია, დაიწყე მუშაობა იქვე. ამას წელს მოხდა ასეთი საინტერესო, მე კონსერვატორიაში ვმუშაობდი და საღამო იყო, უკვე დავამთავრე ის და მოვიდა ვიღაც, ამოვიდა კონსერვატორიაში კლასში ჩემთან წვერიანი ახალგაზრდა მაღალი ისა გივი მუნჯიშვილი, თქვენ ახართო კი მეთქი, მობძანდით მეთქი, რა ხდება მეთქი და so პატრიარქს უნდა თქვენთან შეხვედრაო. Патриарх. Винахарт მეთქი თქვენ, მე მძღოლი ვარ პატრიარქისო. Ну, მე ხლა ისეთი მოულოდნელი იყო ეს შემთთვის რაღაც საოცარი, თითქოს აი უფალმა ასე ვთქვათ, მადლი გა მომიძღונה. Ну, თქვენ როდის წავიდეთ მეთქი და როცა თქვენი ხვალე, ну, იმ საღამოს უკვე აღარ შეიძლებაოდა. ხვალეს ამ დროს მეთქი და მეორე დღეს ესე იგი მოვიდა კონსერვატორიასთან. Mancanit, da, წავედით მარტყოფში. Იქ იყო რეზიდენციაში, იქ არის მითხრა. Ავედით, უკვე მოსაღამოვებული იყო. Რა თქმა უნდა, შემთთვის საოცრად დიდი ბედნიერება იყო მასთან შეხვედრა. Იქ ესე იგი უნეტარესი იყო, მღვდელი იყო, აღარ მახსოვს ვინ იყო და ეს მძღოლი. სხვათაშორის ეს მძღოლი მომავალში ქაშვეთის წინამძღოლი იყო ღვთისო შალიკაშვილი. საღამოს ტრაპეზი იყო, მაგიდასთან ვისხედით, ვისაუბრეთ, ბევრი მესაუბრა გამომკითხა ჩემ კაპელაში მოღვაწეობაზე რაღაც და ნუ როგორც მითხრა, ის ჩემ კონცერტზე დაც ყოფილა, კაპელის კონცერტზე იყო ნამყოფი და თვალს ადევნებდა კაპელის მოღვაწეობას. Და ბოლოს გამოთქვა ასეთი აზრი, რომ იქნებო იმიტომ მინდოდა შეხვედრა თქვენთანო, რომ იქნებო რაღაც კაპელამო და საპატრიარქომ რაღაც შემოქმედებითი კავშირი დავამყაროთო. Ну, მე ვიფიქრე და მე უთხარი, ხო, შეიძლება და იქ იმ საღამოსვე გადავწყვიტეთ, რომ კაპელას ესე იგი მე მივიყვანდი სიონში, მაშინ სამების ტაძარი არისო ჯერ ახლა. სიონში ესეთი სადღესასწაულო დღეები როცა იყო საეკლესიო და კვირაობით ძალიან მოეწონა ეს, მოეწონა. სოთაშორის ადრე გაზაფხული იყო, აი დაახლოებით ამ დროს მარტის პირველი ნახევარი. ხო და აი მაშინო ესე იგი მომავალი ეხლა რო იქნება აღდგომაო, იქნება გააკეთო, რომ იმ დღეებშიო კაპელა მოიყვანო და მეუთხარი შერეული გუნდისთვის მეთქი. ეხლა ჩვენი საგალობლები იცით, იმიტომ რომ ვაშთა გუნდისთვის არის და სამხმიანია და
capela șereului gândi Europului, se ghisă, dați calevi, da. Repertuarii metchi s-a sulieru, erti ori nețar mai bigoac svetchi marto, sulhani și lis, gmerto, gmerto, da, cei mai ca zis, gmerto, magalo, da. Ne sori nețar mai, da, și m-am hedeit, cam e rima, da. Tkventit un da țeret, omit hra. Nu me gameți, ne hara să descompoziția și încargit metchi, da, amit, nici eu ni s-a gamodam tarda, da, e agdgoma dre u profesorat agdgomis mem goni aprilshi iqo kvira tskhovolobas anu shemdeg kvira agdgomis kapela meviqvanes sionshi da vigalobet 1 3 4 natsarmoebi manamde mets ragats davtsere kristi agdga shereuli gundistvis es tsulkhanishvis da ai ase daiqo chveni urtiertoba da kerzot ჩემი და კაპელის ურთიერთობა ქართულ ეკლესიასთან ძალიან ხშირად მიმყავდა კაპელა ესე კვირაობით ან დღესასწაულებზე და ასე ნელ-ნელა უმატებდი მე ჩემ საგალობლებს და ბოლო-ბოლო 1-15 საგალობელი დაგროვდა. Რა თქმა უნდა, ჩვენი პოეზია დიდებულია, არქიტექტურა, მარა ქართულ მუსიკაში და ქართულ გალობაში და სიმღერაში სულ სხვა კოდია ჩადებული. ეს არის რაღაც საოცარი სულიერი, როგორ გითხრა, ის სულიერი სიმდიდრე, თუ შეიძლება ითქვას. იმიტომ რომ ქართველი კაცი ყველანაირ ემოციას გამოხატავდა მუსიკით, სიმღერით. Სიმღერით ეს უნიკალური მოვლენაა. Შეიძლება ყველა ხალხშია, მაგრამ ეს გამოხატვაც არის და გამოხატვაც რანაირად ხო და აი ჩვენი გალობა ეს არის ნუ საოცრად ამაღლებული და საოცრად მე ვფიქრობ რომ ღმერთთან და უფალთან ყველაზე ახლოს არის ჩვენი გალობა. ძალიან რთული გზა გავიარე. Ალიან რთული გზა და საკმაოდ დიდი გზა შემოქმედებითი ნელ-ნელა ვწმუნდებოდი რომ უფალი ყოველთვის ჩემთან იყო და ესე იგი მეხმარებოდა გასაჭირში. ჩემ სულში ისე დაიბადა ეს ძალიან ადრე შეხოთაშორის მე 66 წელში არტოსბახში ბავშთა გუნდი მყავდა მე ვატარები და მათ ბავშთა გუნდს მე ვასწავლე შენხარ ვენახი. Ახლა დაყვებული ნოტული რომ რაც ხდებოდა ყველაფერი უფლისნებით იყო. თუმცა უნდა აღნიშნო რომ უსიამოვნება შემხვდა ამის გამო. იმიტომ რომ ახლა თქვენ არ იცით როგორ იდევნებოდა ეკლესია. მართალია ჩემ დროს უკვე ფარულად იდევნებოდა, მაგრამ მაინც ესე იგი და მე რო აი კაპელა მივიყვანე სიონში, აი ნელ-ნელა დაიწყო უსიამოვნებები ამის გამო, მაგრამ მე არასოდეს მე უკან არ დამიხევია, თავრობაზე მაქვს ლაპარაკი და ესე იგი ანგარიში არ გამიწევია და უკან არ დამიხევია, რაც წამდა რომ ქართული მუსიკისთვის და ქართული კულტურისთვის იყო საჭირო, იმას ვაკეთებდი, ცოტა რომ ძალიან შემომიტი ეს ასე ვთქვათ. Წავედი მონღოლეთში სამუშაოდ 2 წელი. გავერიდე მონღოლეთში, რა თქმა უნდა, იქ თეატრში, ოპერის თეატრში მუშაობდი კონსულტანტად გუნდის. მონღოლური ნაწარმოებები ჩაუწერე რადიოში, აკაპელა, რომელიც არ ემღერათ თანხლების გარეშე მათ. ვასწავლე კიდე ქართული სულიკო რო ქართულ ენაზე და მონღოლურ ენაზე. ესე იგი მღეროდნენ და სხვათაშორის რომ მოვდიოდი 2 წლის შემდეგ, ესე იგი გუნდმა გაომაცილა სულიკოთი. სადგურზე მოვიდნენ და აი ვაგონთან მიმღერეს სულიკო ნოემბერში ყინვაში. ჩამოვედი ნოემბერში, დამხვდა კაპელა არეული.
Factura dașli spirze eco, da, vă ertiți lișem de gdamidza hes culturii sau ministrului, una mi brunde capela și eu mi tres. Nu a cădă în daiți cu factura, cu că meore, meore dro capela și ce. Ficrop, icneb kide shemedzlo raime gameketebina da ver gavaketem. Tumtsa sakmaod veuri gavaketes. Sazogadoeba micis musikalurma gantsakutrebit. Magram qovoltvis maqs es ragats gulshi icneb metki meti shemedzlo da ver gavakete, magram ar vitsi es ra ari. Albat qela normalur adamians es grznoba ekneba. Პირველი ესე იგი, რა თქმა უნდა, არის სიყვარული. Სიყვარული აი იმ საქმეს, რასაც უნდა შენ ემსახურო. Მე მაგალითად ყოველთვის რაღაცე შეპყრობილი ვიყავ იმით, რომ აი ბევრი გავაკეთო, ბევრი რაც შეიძლება, ბევრი რომ რაღაცა შევძინო ქართულ მუსიკას, ნუ რადგან ქართულ მუსიკაში მოღვაწეოდი. Მე ვფიქრობ, რომ ყველა ქართველი და ყველა ადამიანი ასე უნდა იყოს, რომ რასაც რა პროფესიასაც ემსახურება, მან უნდა პირნათლად მოიხადოს ვალი თავისი ქვეყნის და თავისი ერის წინაშე. Ეს არის ყველაზე დიდი მიზანი. Ერთში და როგორც გადაცემის დასაწყისში შეგპირდით, შემოგთავაზებთ ახლა ჩვენი თეატრამყვანისა და თავისუფალი თეატრის მსახიობის კახა მიქიაშვილის ჩართვას ინდოეთიდან, როგორც მოგახსენებათ, იგი ინდოეთში იმყოფება. Პროექტის ქართული კულტურის დღეები ინდოეთში იმართება და სწორედ ამ ფარგლებში ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები იმყოფებიან ერთად ინდოეთში. Უფრო დეტალურად, რა თქმა უნდა, კახას ჩართვისგან შევიტყობთ. Დილამშვიდობისა, კახა. კახა, დილამშვიდობისა. Დილამშვიდობისა, მოგესალმებით ინდოეთიდან, ამ აურა ცხელი სილამაზის და ისტორიის და კულტურის ქვეყნიდან. Ამ შემთხვევაში ვარ ქალაქ აგრაში. Ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სანახაობა, წითელი სასახლე, აქვეა ტაჯ-მაჰალი, თუმცა ჩვენი აქ ყოფნის მიზეზი არ არის მხოლოდ ტურიზმი. Ჩვენ აქ ვართ 60-კაციანი ქართველთა ჯგუფი, ხელოვანები და იმართება ინდოეთში ქართული თეატრალური დღეები, ქართული კულტურის დღეები შეგვიძლია დაგვარქვათ. Წარმოდგენილი ვარ თავისუფალი თეატრი, ათუნელის თეატრი, ოზურგეთის თეატრი და ცხინვალის თეატრი. Ასევე აფხაზეთის მთავრობა წარმოდგენილი, აფხაზი მხატვრები, ასევე ეკა მამალაძე, კეთილ გაბისიანი და ამ ერთი კვირის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ ქართული კულტურა წარმოვაჩენ და ამ მართლაც გამორჩეულ ქვეყანაში ჩვენ შევეცდები ჩვენი კულტურა ღირსეულად წარმოაჩინოთ და ჩვენი ეს სიმდიდრე, რაც ჩვენს რა თქმა უნდა ხელოვნებას გულისხმობს. Ამისთვის განსაკუთრებული მადლობა, რა თქმა უნდა, ბატონ დარისპან პრეჟერს, რომელიც არის ჩვენ დიდი მეგობარი და ქართველების განსაკუთრებული მეგობარი, მან უზრუნველყო ორგანიზება ნიკა ზოლუკიძე, რომელმაც ყველაფერი იქნა, რომ ამ ხელა ჯგუფი ყოფილიყავით, და ასევე კულტურის სამინისტროს მადლობა მას დაგვეხმარა, რომ 60-კაციანი ქართველთა ჯგუფია ჩამოსულიყავით. Ჩვენ ორ ქალაქში ვითამაშეთ სპექტაკლს. ეს არის აგრა და ეს არის ჯაიპური. ჯაიპური არის ალბათ ყველაზე ლამაზი ინდური ქალაქი. თუმცა ნახო, ინდოეთი უნდა ნახო ჯაიპური, როგორც ამბობენ და ჩვენ უკვე ხვალზე გამგზავრებით ჯაიპურში და იქაც წარმოვადგენთ სპექტაკლებს. Მე შევესწრები კიდევ ერთი ჩართვა შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს. Მე ჯერ ინდოეთში ვარ და უკვე ალბათ რო ჩამოვალ სრულ ამსახველ სიუჟეტს შემოგვთავაზოთ, ასე რომ დროებით გემშვიდობებით, შევხვდებით სიუჟეტით და შევხვდებით რა თქმა უნდა თბილისის სტუდიაში. ბედნიერი. დროებით დიდი მადლობა. Ძალიან დიდი მადლობა რომ მოახერხე და ჩაგვერთე პირდაპირ ეთერში ინდოეთიდან, სადაც შევახსენოთ მაყურებელს. Და შემდეგ ჩართვას ხო აუცილებლად მედია ღონისძიებებიდანაც ჩაგვერთვება მერე. შევახსენოთ მაყურებელს ქართული კულტურის დღეები, პროექტი იმართება ინდოეთში, რომლის შესახებაც გვესაუბრებოდა ჩვენი თანაწამყვანი კახა მიქიაშვილი. Ვარძელებთ გადაცემას, იწყება 67 ეტაპი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მიერ ახალდაბადებული მესამე და შემდგომი ბავშვის მონათლვის ან ათლობის მსურველთა რეგისტრაცია იწარმოებს საქართველოს
საქართველოს საპატრიარქოში 13 მარტიდან 19 მარტის ჩათვლით 12 საათიდან 16 საათამდე. Თემასა და სარეგისტრაციო დეტალებზე უფრო ცუდად ჩვენი სიუჟეტიდან შევიტყვით. Უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მიერ ახალდაბადებული მესამე და შემდგომი ბავშვის ნათლობის 67 ეტაპი დაიწყო. ნათლობის მსურველთა რეგისტრაცია და საჭირო პროცედურები საპატრიარქოს საყოველთაო ნათლობის განყოფილებაში აქტიურად მიმდინარეობს. Როგორც ორგანიზატორები ამბობენ, საყოველთაო ნათლობის მსურველი ოჯახების რიცხვი ყოველწლიურად იზრდება. Akamde patriarhs qavs 45381 natsluli da ratkomavda daemateba es bavshvebits migebuli raodenoba qovoltvis ese 700-800 bavshze meti aris khome qoveli etapistvis natlobis survels moaqs sabutebi es aris juristeris da khorzinebis moatsmobebi shoblebis piradobebi qola bavshvis dabadebis moatsmoba da tsina ori shvilis tu sami shvili ikneba mati natlobis moatsmobebi da aseve fotosuratebi mosanatli bavshvis sapasporto ორი წელი დაბეშტილი და დისკზე ჩაწერილი და ასევე ოჯახის ფოტო დაბეშტილი დისკზე ჩაწერილი. Გაივლიან რეგისტრაციას და რა თქმა უნდა გქონდეთ ყველა საბუთი და მე რა ჩვენ დავიგვარებთ ნათლობას. 2008 წლიდან არ მახსოვს დღე და საბუთების მიღება ემოციების გარეშე, აი ძალიან ემოციებში არიან, ყოველთვის ძალიან უხარიათ. Ბევრს ისიც უთქვამს, რომ არც კი ვფიქრობდით, რომ კიდე გაგვეჩინა შვილი და ეს ინიციატივა რომ მოვისმინეთ უწმინდესის რა თქმა უნდა, გადააწყვეტინა ძალიან ბევრს უწმინდესის ამ გადაწყვეტილებამ და არიან ძალიან ემოციებში. ისიც კი მოგვისმენია შვილიშვილი გყავდა და არ ვფიქრობდით და მოსულან, რომ შვილიშვილები ყავთ ახალგაზრდა წყვილებს და რა ვიცი, ძალიან დიდ ემოციებში არიან, რა თქმა უნდა. Da, arastros ar ქონია ასევე რაოდენობის პრობლემა. Ყოველთვის იყო მსურველი. Pandemiis dros ერთი დღე არ დაგვისვენია, ყოველთვის იყო მოთხოვნა. საქართველოს ეკლესიის მწყემსთავრის ინიციატივა, რომელიც საქართველოში დემოგრაფიული პრობლემის მოგვარებას ისახავდა მიზნად, პირველად 2007 წელს გაშღერდა, რაც მრავალი ოჯახისთვის გახდა გარდამტეხი, რომ უფრო მეტი შვილი ხოლოდათ. Რეგისტრაციაზე მისულმა მშობლებმა საკუთარი ემოციებიც გაგვიზიარეს. Მათი თქმით, იყო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ნათლული ნიშნავს დიდ ბედნიერებას, პასუხისმგებლობას და ასევე ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნდამენტი ქვეყნისა და ერის მტკიცე სარწმუნოების ჩამოყალიბებაში. Ჩავაბარე საბუთები, რომ მოინათლოს ბავშვი. Ჩემი მესამე შვილი, დანიელა ბოკოჩავა, იქნება პატრიარქის ნათლული. Ამით ძალიან ბედნიერი ვარ მთელი ოჯახი. Არასდროს არ მიფიქრია მესამე შვილზე სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ იმდენად უფროსი ბავშვები მყავს, ან 12 და 11 წლის, ეს იყო ნამდვილი საჩუქარი, მართლა. Ყოველთვის იყო მოულოდნელი და როგორც კი დაიბადა, რა თქმა უნდა, ვიცოდი, რომ აუცილებლად პატრიარქის ნათლული იქნებოდა. Მადლობა ჩვენს პატრიარქს, რომ მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ მესამე და მომდევნო შვილები ყოფილიყვნენ მისი ნათლულები. Da, პირადად ჩემთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირველ შვილს ველოდებოდი 6 წელი, მეორე შვილი სანატრელი იყო და 4 წლის მერე შემეძინა და ხა მესამე ძალიან მალე გაჩნდა მეორეს შემდეგ და სულ მინდოდა მესამე, რა თქმა უნდა, მომდენოებისაც ვიყოლიებ, თუ უფლისნება იქნება და აი მართლა ერთ-ერთი მიზეზია პატრიარქის ნათლულები რო იყვნენ ჩემი შვილები, რომ აი ევრი ბავში გავიყოლიათ და გავაჩინოთ. ყველასთვის მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის პირველ რიგში და ერის ძლიერი სარწმუნოებისთვის, რომ რაც მეტი პატრიარქის ნათლულები გაიზრდებიან ეს ბავშვები, მეტი პასუხისმგებლობა ექნება. მესამე შვილი შემეძინა და მოხარული ვარ ამ კურთხევით, რომ უწმინდეს და უნეტარესება ნათლია, ძალიან გვიხარია მთელ ოჯახს. Ჩვილთა საყოველთაო ნათლობის მსურველთა რეგისტრაცია 19 მარტის ჩათვლით გაგრძელდება. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით ნათლობის საიდუმლო ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში აღესრულება. Პირველი საყოველთაო ნათლობა 2008 წლის 19 იანვარს ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში გაიმართა. ჩვილთა საყოველთაო ნათლობის 76 ეტაპი 2022 წლის 27 ნოემბერს ჩატარდა და საქართველოს ეკლესიის მწყემსთავრის ნათლულთა რიცხვს 965 ბავშვი შეემატა. დღეისათვის კათოლიკოს პატრიარქის ნათლული ქვეყნის მასშტაბით 45381 ბავშვია.
იწყება 67 ეტაპი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მიერ ახლად დაბადებული მესამე და შემდგომი ბავშვის მონათულისა. ნათლობის მსურველთა რეგისტრაცია იწარმოებს საქართველოს საპატრიარქოში 13 მარტიდან 19 მარტის ჩათვლით, 12 საათიდან 16 საათამდე. რეგისტრაციის მსურველებმა თან უნდა იქონიონ მშობლების პირადობის მოწმობების ასლები, ჯვრისწერისა და ქორწინების მოწმობების ასლები. Შვილების დაბადებისა და ნათლობის მოწმობების ასლები. Მოსანათლის ორი ფოტო 3-4-ზე დაბეჭდილი CD დისკით. Საკონტაქტო ტელეფონები 593-80-08-10, 558-75-11-59, 593-86-45-71. Დავრუნდით ეთერში სტუმართან ერთად ფონდ პარტნიორობას საგზაო საფრთხოებისთვის დირექტორი ირაკლი ზორია გახლავთ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დიდი მადლობა, მშვიდობის მოგესალმების. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. Ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ესახება ბავშვთა საგზაო საფრთხოებას და პირველ რიგში პრობლემებით დავიწყოთ საუბარი. რა პრობლემები ხდება პირველ რიგში ქალაქში, ზოგადად ქვეყნის მასშტაბით? Საბავშვო მოძრაობასთან და უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. მოგახსენებთ, ანუ ზოგადად ბავშვთა საგზაო უსაფრთხოება გლობალურად არის პრობლემა. სტატისტიკას რომ მიყვეთ, დაახლოებით 20,000 ბავშვი იღუპება ყოველწლიურად. ანუ ყოველდღიურად დაახლოებით 5,000 ბავშვი გამოდის. ხოლო ჰაერის დაბინძურება, რომელიც ტრანსპორტის სექტორიდან მოდის, 127,000 ბავშვი იღუპება 5-5 წლამდე არის. ანუ ძალიან დიდ პრობლემთან არის დაკავშირებული, ამიტომ მიიღეს გადაწყვეტილება გლობალურად, რომ შეექმნათ სპეციალური გზამკვლევი დიზაინი გზების, რომელიც იქნებოდა უშუალოდ ბავშვთა საგზაო უსაფრთხოებაზე მიმართული. ჩვენმა ფონდმა დაახლოებით 10 დღეა რაც დაასრულა, ეს არის ესეთი გზამკვლევი. ეს არის 100 ქალაქის წარმატებული პრაქტიკა, თუ როგორ იქნება ქუჩის დიზაინი ბავშვებისთვის. მეცნობლად დადასტურებულია, რომ დაახლოებით 5 წლამდე ასაკის ბავშვები, რომლებიც ქუჩაში გადაადგილდებიან, ძალზედ დიდ ზეგავლენას განიცდიან, როცა არის როგორც ჰაერის, ასევე ხმაურის დაბინძურება, ინტენსიური გადაადგილება, სადაც ხდება, ასევე ის ადგილები, სადაც 30 კილომეტრზე მეტი არის სიჩქარე, ასეთ ადგილებში ბავშვთა დაღუპულობა 80%-ით უფრო მეტია, ვიდრე 30-ზე ნაკლები სიჩქარე და ეს დამტკიცებულია. ზუსტად ამიტომ არის მსოფლიო ქალაქები, სადაც ბავშვთა საგზაო უსაფრთხოებაზე ექცევა ძალიან დიდი ყურადღება, სასკოლო ზონები არის მაქსიმუმ 30 კმ/სთ, ანუ ამაზე მეტი არ შეიძლება. Da, zusta, ჩვენი ფონდის ამ ინიციატივას ეხმაურება და ჩვენც გვინდა დავნერგოთ უკვე დაახლოებით 100-მდე სკოლა არის საქართველოში, სადაც ესეთი ზონები გაკეთდა, ანუ სიჩქარე დავარდა, თუმცა
sacam de bludoni ziari samușau, inaidan, holodam holod asi scolar, kmara, doru sagar tuluși, atazobi scolar se uzda, vindaru, oela scolar stan, oela bașu, osu sabtod, zustadam inițiativit, gamul de ciunda, targmentez globalul exemplului, romeli cei sau zalian, arge elemente, smagalitat, turogorunda da igegmus, scolar stan, cu cea turogorunda da igegmus, query, parki, iseti adgilibus, adas bașu, vis intensivuri gada adgilibu actebarum. Mat arcondet, hmaurze, mokmede, arcondet, automobiliptan, eserutkat, șereuli, mozdrav, automobiliptan, mertebași, dar osul gansal, ca bebuli zolibi, babșovi, spisi, satamașul moi, ne mirom, lebi, șende, badak, etebe, babșovi, spisi, sunt dai osul sabtkoda, automobili, bizgan, moșori, bulat, mdai, osul mi-am rom, satamașul moi, dani, ari serterti, etadeti, adgili, sadec, bausta, meserutkat, concentrația, meti, hteba, da, mi-am rom, automobili, bizgan, tau, isupali zone, bimdai, oșeknili, da, zufta, da, mase, hmaurze, baies, mxamklevic, da, Chiar dacă te gândești la ce am văzut mușcă, va da văsul de sări oras gurdian documente. Să dăs concretul dar de cu el a inițiat eva cățerele romelici. Armat e buli așa că la acest practică are iar de buli da. Amu că buli are este armat e buli magali te biturogor. Noxta redesign imixe bici romelici cu așa ne buli. Le bici sucan magali te doți o zdați le sucan da. Thana me drog ze birogor gadac etta. Scădășorii zâmțic și vom ține mulți strâm. Iți este acasă de bici tundat. Partea exemplu romle bici automobile bici met năcați zi de obsesie dat glipșe. Pieri cât mici cam tăuane bămuc tăde. Să ertot exemplu ai risamat gulze da. Să bășo sirup ceb zăvut mișan uscuere bici parcă bici bășo bici sate mașu mai bine mica gătă. Țin rătcoam da eha mici targ mătarșem un parcă bici marto. Cuinda paralel vătăm am denoc pieri din gău marto ce cuadre bici municipal. Edvin rogost pieri si sase scuare regiune bici. Da, arut gino test documente guideline bici. Ase picrob trom albat training gipsa ceavat aripta. Gwinda, vinaida nesari cartulat, da, pirvelia precedente, roca, șeik na meure, cigni, anu pirveli șeik meni, esiko, zogadi kuchis designer, turogorul na moj scuz, da, esu ușual, da, ușual, da, da, amitom pirveli zgagzileba ikneba, da, training gipsa ceavat aript, konkretulat auxni turogorul na mohtes gzebis dageguma, ușual, da, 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 ușual, Rusa scolis, sa scolis zona keteba, ușul, baușul, se kitrebi antura, unde atmat. Dar dacă baușul e chartul baris, uprus calcele e chartul baris, da, zebis designis procese, și sinici rebe monetele, baza, usi am un bazganist, iar rusa matmi, reserot, ca tragața, ca hurcele bule, idee, keteba, calakis, martolovis mir. Am i-am mesier concretul inițiativ sa zauac, ne-am mai rog, egma, tu că m-am de nuvertit cele care devin mușaut, schoada scoare regiunii, și rad cum am dat cengis prezentații, tunța. 30 kilometri în zonă, bze, roda energoza, sacam de inițiativă, sa swap electron, mali și am avut să se dau și pe alții. Și iar tu proiect, bze, a hurțiile, tam coloper, sta maximal urat, helmisat lumt, sa hti tam masala, sturo, gurunda muhtes, cu apniska umjube seba, am cot hit homrom, es, șem hoi birum, da, es procentul, mai ce ne blebirum, le vița hot coin, da, sa helectrom, șem țir de asta, sa surulie, tu sertu tam ui prevarat, kmaunda. Es coloperi, a hurțiile de bat, armat ebit, schoada Cuvântul ce ai zbătut când tarbul cuvântul, cum rămâne de gheșebat realură, transcui anasi am colaprit când forțele, ba mașină de set, zălian câte turtulia, ce nu bebi, zălian câte turtulia, gzebi, dris nebismier monac, e ce susat să bebia, da, fizic urat, ce udzlebeliam, șuidat gădat gile, ba da, eșcan să utrebi tabat, oret. Pirul rikșira de sahat, ce s-a obrobt, ura treba mi se acceptă, iar scoleptan, bahreptan, da, im gare, musta, sadat, bahreptan, rient house. Abat, sadat, tuliaris, fizicura, tu gata, ori ulat, am pola, prise, se gândește. Mogi să ne bat, roca kala, kebis, gegmari, va izgheba, zalina, kšira, tanu, zalina, tu bil kala, kebis, magali, tu avi, cu džer, absolut, urat, kwanze, biketeba, anu, sakza, muzraba, pirul rikșira, atkom, da, sa zugadu, transport, ispis, mere, ekvelu, bili, kebi. Pehiti arulii, și am dus mari bucăi, care zău automobile bici sus, acum, nici tău în acte, băm zebis ganetele, băd, dar mereu te bă urbanul gânit tare, băt, cum știu așa, cele bici sucanu că urbanul gânit tare, băm urcă, așa ne bulgi, am știu nevoie, grafos urușo, băt, am itom, esc zebis, câte te bulia, și cum știu așa, vitrova, și cum știu așa, zâlian ganieria, zulta da, am asit toale sine, băt, esc designist da, așa eu am istin am urbe de designist, imasrom. Rad să arse buliari, dar rad problemuri arii, misti gardakna, rogorunda muhtes, minimaluri ce arii, tak arii, ragați, colosarul tanktebze sau bari, ragați, xebi au carod, gaba partod, xebi an da ojo, tak arii, minimaluri ce arii, elementarul, si ce arii, zag, dag debit, nici nici dag, enebit, ragați, conctului ce zgurubi, zag, etebit, romo vargot, kalaki, eserutkat, baușeps. Dar scoata șoris, drevandele situației, tenu, rasa cu acur debit,
ძალიან ბევრი სკოლა იძლევა იმის საშუალებას, რომ მსგავსი ადგილები მოეწყოს. Ჩვენ თბილისში დაახლოებით ხუთი სკოლა შევაფასეთ და სხვადასხვა ორი სკოლა უკვე მოვაწყოთ ჩვენი დონორების დახმარებით, სახსრებით, ანუ ევროპული საგზაო ზონა, ეს ერთი ვარკეთილში და ერთი გდანის სკოლაში და ასევე ზუგდიდში ორი სკოლა გავაკეთეთ, სადაც იყო პრობლემური, აი ყველაზე პრობლემური სკოლები, სადაც ბავშვების დაღუპულობა იყო ბოლო ხუთი წლის განმავლობაში 2-3. ეს სასკოლო ზონი მოვაწყვეთ აი ამ სტანდარტების გათვალისწინებით და საერთოდ აგავჭირვებია, იმიტომ რომ პირიქით, იმდენად ეს დიზაინი იმდენად იძლევა საშუალებას, რომ ყველანაირი წარმოიდგინე 100 ქალაქის ეს არის იდეა მოცემული და ამ 100 ქალაქიდან როგორ შეიძლება ერთი მაინც ვერ მოვარგოთ, ხომ? ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ კარგად უნდა გავიცნოთ ამ სახელმძღვანელოს იმ პრინციპებს, რა პრინციპებს არის მასში ჩადებული. ეს არის ის, რომ ბავშვები იყოს უსაფრთხოდ სასკოლო ზონებთან და ნებისმიერ ადგილზე, ასევე იყოს დაბალი ხმაურის დაბინძურების დონე და იყოს დაბალი ავტომობილების ინტენსივობა. სხვადასხვის აქვე მეცნიერები წერენ ამ გაიდლაინში, რომ ის ადამიანები, რომლებიც 5 წლამდე არიან ბავშვები, განისტიან, ანუ ტვინის განვითარებას 5 წლამდე და შესაბამისად თუ ხმაურის ზონი არის მაღალი, მათ უჭირს კონცენტრაცია, რაც ასევე სწავლაშიც ეშლება ხელი, ანუ პირველ კლასელ ბავშვებს ეშლება სწავლაში ხელი, თუ მაღალი კონცენტრაცია არის ხმაურის. ასევე ჰაერის დაბინძურებაზე მოგეხსენებათ, რომ 91% ქალაქ თბილისში თუ ავიღებთ არის ავტოტრანსპორტი და საქართველოს 71%. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ რაღაც კონკრეტული ნაბიჯები გადავდგათ, ვინაიდან მეცნიერები ვარაუდობენ, რომ 2050 წლისთვის 70% იცხოვრებს ქალაქში და იქნება უფრო მეტი დაპირთულება, ვიდრე დღეს გვაქვს. ამიტომ დღეიდან უნდა დავიწყოთ ჩვენ ფიქრი ჩვენს ბავშვებზე, მათ განვითარებაზე და აუცილებელია, რომ რაღაც ჩარევები კონკრეტულად განხორციელდეს. ირაკლი, რაც შეეხება სახელმძღვანელოს ქართულ ვარიანტს, სად არის შესაძლებელი, რომ მოვიძიოთ ეს სახელმძღვანელო, წავიკითხოთ, გავეცნოთ იმ რეკომენდაციებს და ასევე საგზაო უსაფრთხოებაზე, როდესაც ვსაუბრობთ ალბათ ეს თემა და ეს პრობლემა ამოუწურავია და ყოველთვის შეიძლება ამ თემაზე საუბარი. აი, როგორ შეიძლება სამომავლო გეგმები რომ განვიხილოთ, დავსახოთ, ალბათ გადაიხედება, რეკომენდაციები განახდება დროდადრო. ითვალისწინებს ალბათ ამასაც სახელმძღვანელო. ჩვენ მოკლედ ეს წიგნის აღმდგენა დასრულებული არის, დონორთანაც შეთანხმებულია და უკვე ოფიციალურ ვებგვერდზე, რომელიც ამერიკის, ანუ ნიუ-იორკის ტრანსპორტის ადმინისტრაცია თავის გვერდზე ამას ქართულად აკვირთავს, თუმცა ჩვენ მომდევნო კვირას ჩვენ ვებგვერდზე, Facebook-ის ვებგვერდზე ამ ლინკს დავდებთ და ასევე გადაეგზავნება კონკრეტულად იმ უწყებებს, რომლებიც დაინტერესებულები იქნებიან, რომ განახორციელონ მსგავსი პროექტები და ძალიან ბევრი მუნიციპალიტეტი არის დაინტერესებული, რომ ეს სახელმძღვანელო გადაიხედოს, ნახონ თუ როგორი წარმატებული პრაქტიკები არსებობს. ეს ერთი, მეორე, ჩვენ რა თქმა უნდა ინიციატივებს ვაგზელებთ იმ კუთხით, რომ ერთია კონკრეტული გადაწყვეტილება შევთავაზოთ, ანუ თუ როგორ უნდა განახორციელონ რედიზაინი ქუჩების, თუმცა მეორე არის აქ საკანონმდებლო ბაზის მოწესრიგება. ჩვენ არ აგვაქვს იმ დონეზე დახვეწილი ბავშვთა საგზაო უსაფრთხოების კანონმდებლობა, რომ აბსოლუტურად რაღაც გარანტიას იძლეოდეს ჩვენი ბავშვების უსაფრთხოების. ამიტომ გავაგზავნებთ მუშაობას აუცილებლად საკანონმდებლო მიმართულებით. ეს იქნება 30 კილომეტრიანი ზონების შექმნა ბავშვებისთვის, უშუალოდ სკოლები, სადაც არსებობს ბაღები, სადაც არსებობს, რომ იყოს კონკრეტული დაბალი სიჩქარე და დავიცვათ ბავშვები მაღალი სიჩქარისაგან. ეს ერთი და მეორე, უშუალოდ ჩამოვიტანოთ სასკოლო ცნობის ტერმინი, რომელიც არ არსებობს ჩვენ კანონმდებლობაში, ანუ არის ევროპულ ქვეყნებში, რომ სასკოლო ზონა თუ არის, ანუ ეს უნდა იყოს აბსოლუტურად მოწესრიგებული ადგილი, თუმცა ჩვენ შემთხვევაში ჯერ ტერმინი არ აგვაქვს და რაზე უნდა ვილაპარაკოთ. ამიტომ მნიშვნელოვანი არის კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივის განხორციელება და შემდგომ უკვე ეს თავისთავად მოხდება, როცა კანონმდებლობის ზონაზე აყვანილი იქნება ეს საკითხი, მაინც თუ იხარჯება თანხა კონკრეტული სკოლის მოწესრიგებაზე, ანუ დაიხარჯება კარგად მოწესრიგებაზე და არა ის, რომ მოვისტუმროთ, რომ აი დავაყენოთ რაღაც ნიშანი 50 კმ/სთ შეუზღუდოთ და დავანებოთ სკოლას თავი. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს თანამედროვე მიმართულებები და სხვადასხვა წლევანდელი გაეროს მოწოდება არის ბავშვებზე და ეს ითვალისწინებს უსაფრთხო სკოლას. ანუ ეხა რაც დეკადა რაც იქნება, რაც ჩატარდება გაეროს კურირებული, ამაზე იქნება უშუალოდ ბავშვებზე როგორც წინა წელს. და ესეთი რამე არ განუპრეცედენტო არის, ვინაიდან ყოველ წელს გაეროს სხვადასხვა ესე რომ ვთქვათ სლოგანებს ქმნის საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით, თუმცა ბოლო მესამე წელია, რაც ბავშვებზე 30 კილომეტრიან ზონებზე ჟღერდება სლოგანები, ვინაიდან იმდენად პრიორიტეტულია, რომ მესამე წელიც 58-მო გაერო. რამდენად მართებულად ვიგაჩნიათ ის, რომ სკოლაშიც გარკვეულწილად მიეწოდებოდეს მოსწავლეებს ინფორმაცია საგზაო მოძრაობის წესების შესახებ და ასევე საფუმავლად? ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა, ვინაიდან ჩვენ 2008 წლიდან დაახლოებით 15 წელია, რაც საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით მუშაობთ განათლების კუთხით, ასე ძალიან ბევრი წიგნები შევქმენი, თუმცა სამწუხაროდ განათლების სამინისტრომ მხოლოდ ამ მხოლოდ იმ ჩვენი წიგნებიდან რაღაც 1-2 ელემენტი არის ამოღებული, გათვალისწინებული, ანუ სრულფასოვნად არ ხდება ბავშვებისთვის კონკრეტული
ეს რა ვთქვათ, სწავლება საზრდოს საქმის პერები გარჩიოს ბავშვმა და ეს არ უნდა იყოს და სხვადასხვა არსებობს მასალები, ბოლოს თუ აღწევი ერთ წელს უკან შევქმნით, უშუალოდ სახელმძღვანელო მასალებისთვის თუ როგორ უნდა ასწავლოს ბავშვს, მაგალითად არის ფსიქოლოგიური მომენტები, თუ არის ბავშვი მეხუთე კლასელი, უნდა ასწავლოს სხვა ენა, თუ არის მეცხრე კლასელი, უნდა ასწავლოს სხვა ენა. ან ეს ყველაფერი შექმნილია უბრალოდ ამას ჭირდება ადაპტირება, შემოღება და მნიშვნელოვანი არის ასევე იმასაც ვიტყვი რომ როცა საერთაშორისო მნიშვნელობის გზები კეთდება, ესე რომ ვთქვათ, გზების მშენებლობა კეთდება სკოლის მიმდებარედ, აუცილებლად იმ სკოლაში უნდა ტარდებოდეს შეხვედრები ბავშვებთან, უნდა აუხსნათ ყوარი მაგალითად დღეს შეიძლება 50 კმ/სთ-იანი ქუჩა იყოს სკოლისკენ, მაგრამ უცებ გახდა ავტობანი ეს ადგილი და 90 დადის ავტომობილი, ანუ კონკრეტული ინფორმაცია უნდა მიეწოდებოდეს, ტრენინგები უნდა ტარდებოდეს. ახლა წარმოუდგენელია ერთმა ორგანიზაციამ რამდენი სკოლა უნდა გადაამზადოს. ჩვენ კი ახლა სკოლები მოგვართავენ და ავდივართ ტრენინგებსაც ვატარებთ და სპეციალურ მასალასაც შევქმნით ამ ბავშვებს უფასოდ, მაგრამ ამას ერთი და ორი ორგანიზაცია ვერ გააკეთებს, ამას უნდა სახელმწიფოური ფიქრი გააზრება იმისა, რომ ეს ბავშვები თუ გინდა რომ უსაფრთხოდ იცხოვრონ, ამ ბავშვებმა აუცილებელია განათლების მისცემა და ეს განათლება უნდა იყოს არა მარტო სკოლიდან, არამედ ბაღიდან უნდა დაიწყოთ ფაქტიურად. ინფორმაცია რო ექნებათ თავისთავად უკვე თავიდანვე პატარობიდანვე შეჩვევიან ამ წესების დაცვასაც და გაიაზრებენ იმას თუ რამხელა საფრთხე იქნება და როგორ უნდა აირიდონ თავი ამ შექმნილი სიტუაციებიდან. მიწისქვეშა რა დასასრულებსაც ალბათ დიდი მნიშვნელობა ენიჭება საგზაო მოძრაობის მომენტში. ხო, მიწისქვეშებთან და უნდა იყოს ალბათ ადაპტირებული და შესაბამის ნორმებში მოყვანილი. რა თქმა უნდა, გადასასრულები ზოგადად ჩვენთან პრობლემაა, ვინაიდან ძალიან ხშირად ისეთ უადგილო ადგილზეა ეს მიწისქვეშა გადასასრული, ან პირიქით მიწისზედა გადასასრული, რომ ადამიანმა შეიძლება არც გაიფიქროს მისი სარგებლობით, არ არის ესეთი ადგილები თბილისში და სხვა რეგიონებშიც. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ესეთი კვლევების წარდება, აკვირდებიან ადამიანები, სად უფრო ხშირად გადადიან, არ გვევენ ხო, თუმცა მაგალითად კონკრეტულ ქუჩაზე არ გვევენ და მაინც და მაინც ყველა იქ არ გვევს და გადადის, ანუ იქ კეთება ის გადასასვლელი, ანუ აკვირდებიან ამას ყველაფერს, ანუ ადამიანის მოხმარება როგორ მოიხმარს გადასასვლელს, ანუ ამის მიხედვით უნდა ხდებოდეს მისი პროექტირება და დაგეგმა. მიწისქვეშას რაც შეეხება, მაინც და მაინც გამართლებული არ არის, ახლა ჩვენ გვაქვს შემორჩენილი მიწისქვეშა გადასასვლელები და თუ კონკრეტულად რაღაც მაღალ სიჩქარიანი გზა არის, ან ავტობანი არის, ან 50 კმ/სთ-ზე ზევით არის სიჩქარე, შეიძლება გაკეთდეს მიწისქვეშა გადასასვლელი, თუმცა ქალაქში ყოველთვის მართებული არის ჩოლებრივი გადასასვლელი იყოს ზებრა და მაქსიმალურად სწრაფა და კომფორტულად გადავიდეს ადამიანი აქ. მიწისქვეშა კიდე უფრო სხვა ხარჯებთანაც არის ხომ დაკავშირებული, უნდა გავაკეთოთ ადაპტირება, შესაბამისად შეიძლება იქ რაღაც ლიფტი დაჭირდეს, შეშენპირს და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ამიტომ მნიშვნელოვანი არის რაღაც თანამედროვე მსოფლიოს ტენდენცია არის იქითკენ, რომ ადამიანმა მოირგოს ეს ქალაქი თავისთვის, ანუ ფეხი სწრაფად და მარტივად გადავიდეს და არა ის, რომ მაგალითად ამხელა კინიჯებირებზე ვიაროთ. ეს ჯებირებიც გამართლებული ამ შემთხვევაში ოთხზოლიანი მოძრაობა არის და სწრაფი მოძრაობა არის, სადაც ვერ შევაფერხებთ მოძრაობას და გამჭოლი გზა არის. ამიტომ ვფიქრობ, აუცილებელია ვიფიქროთ ამ საკითხებზეც, რომ ადამიანებს მოვარგოთ ქალაქი და არა პირიქით რაღაცა შევქმნათ უაზრო ინფრასტრუქტურები და ესტაკადები, რომლებიც უფრო მეტ ავტომობილს მოიზიდავს და ჯანსაღი ცხოვრების წესსაც, ანუ ფეხით სიარულით უკვე გვეზარება ადამიანებს. ამიტომ თუ ამას რედიზაინით, ანუ ქუჩის ამ თანამედროვე განლაგებებით გავაკეთებთ, იმ ველოსიპედისტი, რომელიც 2 იყო გუშინ, გახდება 10, ადამიანი, რომელიც 2 დადიო და 3, რავი, ივლის 30 და რაღაცა მომდენო ეტაპზე, თქვა წლების მერე უკვე რაღაც კულტურაშიც გაგვიჯდება და დღეს თუ ყავს 1 000 000 ავტომობილი, წარმოიდგინეთ, ყოველ წელს 10% გვეზდება ავტობარკი და 10 წლის მერე რამდგომარეობა გვექნება. თუ აქედანვე არ დავიწყეთ ფიქრი, იგივე მოგვიწევს ბარსელონის მაგალითის განმეორება, როგორც პარიზმა გამოიმეორა. ანუ მთლიანად ეს გზები გადააკეთეს, საერთოდ აყარეს და გააკეთეს სკვერები და პარკები და ადამიანებს მოუწოდეს ფეხით სიარულისკენ, ამიტომ რომ ფიზიკურად ვერ იტევდა ავტომობილებს უკვე ქალაქში. საინტერესო ინიციატივებითა და რჩევებით ხშირად ახარ ჩვენი სტუდიის სტუმარი და დიდი მადლობა ამისათვის, დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა დიდი მადლობა ჟურნალისტებს. შევახსენებთ მაყურებელს, ფონდ პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დირექტორი ირაკლი იზორია იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის ბოლო სტუმარი. ჩვენს გემშვიდობებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მადლობას მოგახსენებთ, რომ საათნახევარი ჩვენთან ერთად გაატარეთ და დაგვეთმეთ თქვენთვის ძვირფასი დრო. გეგინემ სიწერზე და სოფიო კუჭავა ვუძღობოდით დღევანდელ ეთერს. ყველას მშვიდობიან დღეს გისურვებთ. წარმატებულ მშვიდობიან და ბედნიერ დღეს გისურვებთ. ასევე ყველამდე დაგემშვიდობებით. ნახვამდის. ნახვამდის.